საქართველოს ტურისტულ რუკას კიდევ ერთი ლოკაცია ემატება. ენგურჰესის თაღოვანი კაშხლის მიმდებარე ტერიტორიის ტურისტულ ზონად გადაქცევის პროექტის დაწყება მთავრობის ხელმძღვანელმა პირადად ენგურჰესზე გამართულ პრეზენტაციაზე დაანონსა. გიორგი კვირიკაშვილის სიტყვის გამოსვლამდე კულტურის მინისტრმა აღნიშნა, რომ სულ რამდენიმე წელიწადში ენგურჰესი გახდება ყველაზე შემოსავლიანი ტურისტული ობიექტი რეგიონში, რომელიც წლის განმავლობაში 400,000-ზე მეტ ტურისტს მოემსახურება. პროექტი, რომელიც 157 ჰექტარზე მსოფლიოს მასშტაბით სიდიდით მეორეა, კალიფორნიაში მდებარე ჰუვერის კაშხალის შემდეგ. ჰესზე განხორციელდება 2 მილიონიანი ტენდერი, რომელიც ფაქტიურად გახდება საფუძველი ამ არეალის გაშენებისა. დღევანდელი მსოფლიო უდიდეს ყურადღებას უთმობს ინდუსტრიული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვას და გადარჩენას. სწორედ ამ პროექტის ხორცშესხმით გვეძლევა დღეს საშუალება ჩვენც მოვუაროთ და შევინარჩუნოთ ჩვენი ინდუსტრიული მემკვიდრეობა და მეტიც ღირსშესანიშნაობად ვაქციოთ იგი. პრემიერის წარდგენილი გეგმის მიხედვით პროექტი, რომლის მიხედვითაც ენგურჰესი იქნება ქვეყანაში პირველი ინდუსტრიული ძეგლი, საქართველოს სავიზიტო ბარათად უნდა იქცეს. პროექტის კონცეფცია სხვადასხვა დარგის სპეციალისტების მუშაობის შედეგია, რომელიც სხვადასხვა ინტერესების მქონე ტურისტს ერთიანად დააკმაყოფილებს. მოეწყობა შემეცნებითი და აღმოჩენათა ცენტრი, სამუზეუმო საინფორმაციო ცენტრი, საბაგირო გზა, ღია საკონფერენციო სივრცეები, სანაოსნო ინფრასტრუქტურა, იქნება მსოფლიოში ყველაზე მაღალი 280 მეტრიანი ლიფტი, მდინარე ენგურზე გადასახედები. სანამ ტურისტებისგან მიღებული შემოსავალი ბიუჯეტში ავსებს, იქამდე სარგებელს მშენებლობაზე დასაქმებული 200-მდე ადგილობრივი მიიღებს. ინფრასტრუქტურული პროექტების მოწყობის სამუშაოების შემდეგ კი დასაქმებულთა რაოდენობა 300-მდეც გაიზრდება. სამშენებლო სამუშაოების საინვესტიციო მოცულობა დაახლოებით 50 მილიონ ლარს შეადგენს, რომლის მოსაძიებლად ინვესტორებთან მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. ენგურჰესის თაღოვან კაშხალს საქართველოს მთავრობის დადგენილებით ჯერ კიდევ 2015 წლის 4 სექტემბრიდან ეროვნული კატეგორიის ძეგლის სტატუსი აქვს მინიჭებული. ტურისტული ზონის პროექტირება, რომლისთვისაც 2 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, ერთ წელიწადს გაგრძელდა, რის შემდეგაც თაღოვანი კაშხლის ტერიტორიაზე სამშენებლო ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაიწყება. კონცეფციის მიხედვით ენგურჰესის კაშხლის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოიცავს გადასახედ მოედნებს, საბაგირო გზას, სამეცნიერო აღმოჩენათა ცენტრს, ღია საკონცერტო სივრცეს, სანაოსნო ინფრასტრუქტურას. აი ამ საპროექციო რენდერში თქვენ უყურებთ ძალიან ბევრ დეტალს მომავალი ინფრასტრუქტურისა. სხვათა შორის მსოფლიოში არსებულ ყველაზე მაღალ ლიფტსაც კაშხალზე, მინდა გითხრათ, ეს იქნება დაახლოებით 280 მეტრიანი ლიფტი და ექსტრემალური კომპონენტების შემცველ რამდენიმე ატრაქციას. კაშხალის გამოყენება ასევე შესაძლებელი იქნება სხვადასხვა საინსტალაციო წარმოსახვითი ღონისძიებებისთვის. ჯამში 5 წელიწადში საქართველოს უკვე ახალი ტურისტული ცენტრი უნდა ჰქონდეს, რომელიც ამ სტატუსთან ერთად მთავრობის თავმჯდომარეს თქმით იქნება სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობის მნიშვნელოვანი ნიმუში. კიდევ ბევრი საინტერესო დეტალია ამ პროექტთან დაკავშირებით, რომლის საქმის კურსში ჩვენი სტუმრები აუცილებლად ჩაგვაყენებენ. თორნიკე ყაზარაშვილს, კომპანია ენგურის ტურისტული ცენტრის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეს და ბექა ბარამიძეს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს ველის სტუდიაში. აი კიდევ ვინ იქნება საქმიანი დილას სტუმარი 20 ივლისს, შემდგომი 3 საათის განმავლობაში, მოდი ერთად ვნახოთ ჩვენი ვიდეო ანონსი. 20 ივლისი საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ელასტურულა დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი. თორნიკე ყაზარაშვილი, შპს ენგურის ტურისტული ცენტრის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე, ბექა ბარამიძე, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი, ნათია ბანცური, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ეკონომისტი და მირიან კულულაშვილი, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის დირექტორის მოადგილე. სალომე მეცხვარიშვილი საქმიანი დილის ეთერში მასპინძლობს რევაზ ვაშაკიძეს, ჩირინას ხელმძღვანელს. გვესტუმრება ნიკოლოზ ბრეგვაძე, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილეც. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. აი გამარჯობა კიდევ ერთხელ, ყველას წარმატებულ ხუთშაბათს გისურვებთ. დედაქალაქში უკვე 8 საათს გადასცდა, ცრის პირველი თუ ორი წუთია. უკვე დღესიც კარგა გვარიანად დათბება თუ დაცხება ტემპერატურა. მოდი სანამ საქმიანი დილის ეთერში სტუმრებს უმასპინძლებთ, კიდევ რამდენიმე საინტერესო ამბავს გადავხედოთ. ყველას გემახსოვრებათ, ვინც ადევნებთ თვალყურს ინტერნეტში ან ტელევიზიითაც. მორიგი სკანდალი, რომელიც შეერთებულ შტატებში გავითარდა, მას დასაბამი აქვს 2016 წელს ივნისში, როცა უმცროს ტრამპთან ტრამპ ტაუერში შემდგარი შეხვედრის ამბავი იყო. მოკლედ, აი ამ შეხვედრის მერვე მონაწილის ვინაობა გაირკვა. ის აზერბაიჯანული წარმოშობის რუსი ოლიგარქის არას აგალაროვის მიერ მართული სამშენებლო კომპანია კროკუს გრუპის უფროსი ვიცე-პრეზიდენტი ირაკლი იგივე აიკ კაბილაძეა. ახლა სად გაგონილა ახლა ჩვენი ქართველების გარეშე ესეთი შეხვედრების გამართვა? მის პირად ვებგვერდზე ნათქვამია, რომ ის კომპანიის რუსეთის პროექტებში მრავალ ელემენტზეა პასუხისმგებელი. ვებგვერდი ასევე აჩვენებს, რომ ის მოსკოვის ფინანსების აკადემიაში სწავლობდა და კონექტიკუტში ნიუ ჰევენის უნივერსიტეტისგან ბიზნეს მაგისტრის ხარისხი აქვს მიღებული. არას აგალაროვის ადვოკატმა სკოტ ბალბერმა დაადასტურა, რომ ირაკლი კაბელაძე 2016 წლის ივნისში უმცროსი დონალდ ტრამპის რუს იურისტ ნატალია ვესელნიცკაიასთან შეხვედრას ნამდვილად ესწრებოდა. არას აგალაროვის თხოვნით მას თარჯიმნის ფუნქციაც უნდა შეესრულებინა. ვესელნიცკაიამ თარჯიმანი თავად მოიყვანა. ბალბერი ამბობს, რომ კაბელაძე დიდი ხანია, რაც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეა და არასდროს არანაირი კავშირი, არანაირი ფორმით რუსეთის მთავრობასთან არ ქონია. 52 წლის კაბელაძე აგალაროვის კროკუს გრუპის ვიცე-პრეზიდენტია. დეველოპერმა აგალაროვმა 2013 წელს დონალდ ტრამპის კომპანიის მიერ რუსეთში გამართულ სილამაზის კონკურსს მის სამყაროს უმასპინძლა. კაბელაძის ადვოკატს ტრამპის და რუსეთის ფარული კავშირების საქმის მთავარი გამომძიებელი რობერტ მიულერი დაუკავშირდა და კაბელაძის შესახებ ინფორმაცია მოსთხოვა. კაბელაძე შეერთებული შტატების მოქალაქეა, იგი ცხოვრობს კალიფორნიაში, კროკუს ჯგუფში 2004 წლიდან არის, მას შემდეგ რაც მას კონტრაქტი გაუფორმდა თუ კროკუსმა დაიქირავა, როგორც გენებობ, და 5 წლის შემდეგ იგი კომპანიის ვიცე-პრეზიდენტი გახდა და სხვათა შორის საინვესტიციო პროექტებსაც კურირებს. კაბელაძე კროკუს გრუპში მისვლამდე იყო ერთ-ერთი იმ პირთა შორის, რომელთა წინააღმდეგაც კონგრესში გამოძიება მიმდინარეობდა, მას ნავთობკომპანიების წილების უკანონოფლობას და ფულის გათეთრებასაც ედავებოდნენ. ირაკლი კაბელაძე საქართველოშია დაბადებული, შემდეგ სწავლობდა რუსეთში და ამერიკის შეერთებულ შტატებში 1991 წელს გაემგზავრა. პირველი კომპანიები რუსი ბროკერების დახმარებით დელავერში გახსნა, მოგვიანებით Citibank-ში რუსი ბროკერების ანგარიშებიც დახურა. უმცროსი ტრამპი კრემლთან დაახლოებულ იურისტებთან შეხვედრას მას შემდეგ დათანხმდა, რაც აცნობეს, რომ ვესელნიცკაიას ჰილარი კლინტონზე კომპრომატები ჰქონდა. შეხვედრა აგალაროვის შვილმა პოპ ვარსკვლავმა ემინმა მოითხოვა, ორგანიზატორი პრომოუტერი რობ გოლდსტოუნი გახლდათ და შეხვედრას ესწრებოდა ტრამპის სიძე ჯარედ კუშნერი და საარჩევნო შტაბის ასევე ყოფილი უფროსი პოლ მანაფორტი. თუმცა მოგვიანებით აღინიშნა, რომ ამ შეხვედრაზე განსაკუთრებული არაფერი ინფორმაცია მივიღეთ და შესაბამისად არაფერი გამოვუყენებიათ. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩემთვის უბრალოდ სასიხარულო აქ ერთი ამბავი არის, რომ შეიძლება არც თუ სასიამოვნო პროცედურების გამო, მაგრამ კიდევ ერთი ქართველის ისტორია, გავოცანით. რომელიც საკმაოდ წარმატებული ადამიანია, აი კაველაძე და რეალურად კროკუს ჯგუფის ვიცე-პრეზიდენტობა 5 წელიწადში და ის ბექგრაუნდი, რაც ირაკლის აღმოაჩნდა, მე მას არ ვიცნობ პირადად. ნამდვილად არ ვიცნობ. მე ყოველ შემთხვევაში ამ წუთში ეს ამაქვს, მიუხედავად იმისა, რომ ორი დღე ამ ეთერისთვის ვემზადები. მე ვთვლი, რომ ეს პროცედურებია, რომელიც გასავლელია და ვინც ბიზნესშია და იცის ბიზნესი რაც არის, ესეთ პროცედურებს არ უნდა უკითხოდეს პირიქით. თავაწეულებმა ვიაროთ და მაქსიმალური პასუხი გავცეთ რობერტ მიულერის კითხვებს, რომელიც ზე ჩაფრენილია ამ თემას, რომ რაიმენაირად დადგინდეს ტრამპის ოჯახის კავშირები რუსეთთან, რაც სულ მალე გაირკვევა სიმართლე ამაზე, შესაბამისი მთელი უწყება მუშაობს. და რა უცებად გვექნება ეს ინფორმაცია ჩვენც. აი საქართველოში დაბადების მიუხედავად მას კავალაძის კავშირები როგორც ჩანს არც აქტიური აქვს, თუმცა მის Facebook-ს თუ გადავხედავთ, რამდენიმე ქართველი მეგობარი ნამდვილად შეინიშნება, თუმცა დღეს მათ ვინაობაზე არ ვისაუბრებ და თუ მაინც და მაინც ვინმე განსაკუთრებულად არის დაინტერესებული, მარტივად ნახავს, სწორედ ამიტომ არაფერს დანარჩენს აღარ მოგიყვებით მისი სოციალური ქსელიდან. ამ ჩახლართულ ამერიკულ ამბავს კი ჩვენი ვებგვერდიდან მინდა რომ ერთი მასალა მივამატო, აქ რაიმე კავშირებზე რომელიმე პოლიტიკურ უცხო ქვეყნის ძალასთან არ არის, თუმცა ჩვენმა ვებგვერდმა გადაწყვიტა, რომ იმ დეკლარაციების მიხედვით, რომელიც საჯაროდ ასევე ყოველთვის ხელმისაწვდომია, გაიკეთებინა პატარა ანალიზი თუ რა ქონებას ფლობენ ქართველი პოლიტიკოსები საზღვარ გარეთ, თუმცა საჯარო მოხელეებში მოიძებნებიან ისეთები, რომელთა საკუთრებაში უძრავი ქონება საერთოდ არ არის, ან არიან ისეთები, რომლებთაც აქვთ კერძო საკუთრება ამერიკაში, ესპანეთში, თურქეთში, რუსეთში, უკრაინაში, საფრანგეთსა თუ სხვა ქვეყნებში. აი ქონება საზღვარგარეთ მაგალითად არ ფლობენ არც პრემიერ-მინისტრი და არც საქართველოს პრეზიდენტი. პარლამენტის წევრებიდან უცხოეთში უფრო მეტს აქვს შესაბამისად საკუთრება ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ლევან კობიაშვილს ქართული ოცნებიდან ორი საცხოვრებელი სახლი აქვს და მიწის ნაკვეთი გერმანიაში, დუსელდორფში, რომ 425 კვადრატული მეტრის სახლი, ასევე ბერლინში 550 კვადრატული მეტრის და ასევე დუსელდორფში ის ფლობს მიწის ნაკვეთსაც. სალომე ზურაბიშვილს, რომელიც დამოუკიდებელი მაჟორიტარი არის საკანონმდებლო ორგანოში, აქვს სახლი პარიზში 60 კვადრატული მეტრის, რომლის ღირებულებაც არის 150,000 ევრო. ყოველ შემთხვევაში 100-ია ის შეფასებული. ნატა ჩხეიძე პატრიოტთა ალიანსიდან თავად არ ფლობს ქონებას, თუმცა მისი მეუღლის ზაზა ოქრუაშვილის მფლობელობაში არის ბინა ინგლისში, ლონდონში. ახლა უკვე სხვა წევრებზეც უნდა გადავიდეთ და აღნიშნულია მათ შორის დეკლარაციაში, რომელსაც სალომე ზურაბიშვილი წარადგენს ოფიციალურად, რომ მას აქვს საცხოვრებელი სახლი ირლანდიაში. არა, სალომე სამადაშვილს აქვს სახლი ირლანდიაში, ლიმერიკში, 70 კვადრატული მეტრის ფართის. ასევე ნაციონალური მოძრაობიდან კობა ნაყოფია ფლობს ესპანეთში, კანარის კუნძულებზე ბინას და რუსეთში, ასევე მოსკოვში ბინას. რაც შეეხება სხვა თანამდებობის პირებს, დავით საგანელიძე საპარტნიორო ფონდის დღევანდელ ხელმძღვანელს აქვს ბინა თურქეთში, 65,000 კვადრატული მეტრის და შეფასებული არის 65 კვადრატული მეტრის და შეფასებული არის 82,000 ევროთ. კახა კალაძეს კი თბილისის დღევანდელ მერობის კანდიდატს და უკვე ყოფილ ენერგეტიკის მინისტრს, რომელიც ასევე საფეხბურთო კარიერით არის ცნობილი საქართველოში, აქვს რამდენიმე ბინა უკრაინაში, კიევში, ორი ბინა აქვს და ასევე მიწის ნაკვეთი ასევე უკრაინაში. აი ასე გამოიყურება მათი ქონებები და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შესახებაც რამდენიმე ინფორმაცია. კობა გონიტაძე, რომელიც წლების განმავლობაში ამერიკაში მოღვაწეობდა, ფლობს საცხოვრებელ სახლს ვაშინგტონის ოლქში და მიწის ნაკვეთს ასევე ვაშინგტონში. და საკმაოდ საინტერესო მიმოხილვა ჰქონდა სხვათა შორის ჩვენს ვებგვერდს და ამასთან დაკავშირებით კიდევ უფრო ჩაშლილ და დაწვრილებით ინფორმაციას აუცილებლად ნახავენ BMG-ს დახმარებით დაინტერესებული ადამიანები. ხო, ჩვენ რაღაცა ერთგვარ დასაბამს მივცემთ ამ ტიპის ვიდეოების მომზადებას, რომელსაც BMG-ს გუნდი და Forbes-ი და არა მხოლოდ დეკლარაციებზე დაყრდნობით. ცხადია, ეს იქნება სხვა ტიპის მოძიებული მასალებიც, ესე ამ შემთხვევაში არის ის, რაც თითოეულმა აქ წარმოდგენილმა ჩინოვნიკმა, ზოგიერთი მათგანი პოლიტიკოსიც არის, მე მგონი უმრავლესობაც დაადეკლარირა ის, რითაც იწყება ეს ყველაფერი, თუმცა ის აღნიშნათ, რომ უდიდეს ნაწილს ქართველი ჩინოვნიკებისა და პოლიტიკოსებისა ფლობაში ქონება საზღვარგარეთ არ გააჩნია. ყველაფერი დანარჩენისთვის შეგიძლიათ წაიკითხოთ ჩვენი ვებგვერდის მასალები, რომელიც საკმაოდ საინტერესო ინფორმაციებს გვირდებათ, როგორც BMG, ასევე Forbes-ში და სანამ ბიზნეს მედია საქართველოს ვების გუნდი სხვის ქონებებს ითვლიდა, საქსტატმა საქართველოს საგარეო ვაჭრობის მონაცემები დააჯამა. 2017 წლის რაღაცა ისეთი. 2017 წლის იანვარ-ივნისში ქვეყნის საგარეო სავაჭრო ბრუნვა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 13.5%-ით არის გაზრდილი უკაცრავად და 4 მილიარდ 822 მილიონი დოლარი შეადგინა. მოკლედ, მთლიანი საგარეო სავაჭრო ბრუნვიდან ექსპორტი 1.234 მილიონია და ეს მაჩვენებელი 30%-ით არის გაზრდილი. იმპორტის მოცულობა არის 3.5 მილიარდი დოლარით განსაზღვრული და იგი 8%-ით არის გაზრდილი. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარ-ივნისში 2 მილიარდ 354 მილიონი დოლარი შეადგინა და ეს საგარეო სავაჭრო ბრუნვის 48%-ია. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე 982 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 30%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. მოკლედ, ქალბატონებო და ბატონებო, მიღმა სხვადასხვა ქონებების დათვლისა 2017 წლის იანვარ-ივნისში 10 უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის წილმა საქართველოს მთლიან საგარეო სავაჭრო ბრუნვაში, ჩემო ბატონო, 66% შეადგინა. უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორებია თურქეთი 731 მილიონი დოლარით, რუსეთი 518 მილიონი დოლარით და ჩინეთი 412 მილიონი დოლარით. აი ეგერ მწვინვალეთ, მშვიდად, წყნარად და მარდად არის ასახული ჩვენს გრაფიკაზე. დარწმუნებული ვარ ეხლა ვთი ბედნიერი ალმური გაზდაზდის დავით ქართველიშვილის სახეზე ჩემი აი ამ კომენტარის შემდეგ. მაგრამ ასევე ღირს აღნიშნოთ, რომ 2017 წლის იანვარ-ივნისში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავეს 216 მილიონი დოლარი და მთელი ექსპორტის 17.5% შეადგინა. ფეროშენადნობების ექსპორტი 153.5 დოლარია და შესაბამისად მთლიანი ექსპორტის 12.4%-ია. მესამე ადგილზეა ავტომობილების ჯგუფი და ამ სასაქონლო ჯგუფის ექსპორტმა 84.8 მილიონი შეადგინა და მთელი ექსპორტის თითქმის 7%-ია. უმსხვილესი საიმპორტო ჯგუფი უმსხვილესი საიმპორტო სასაქონლო ჯგუფი 2017 წლის იანვარ-ივნისში ნავთობი და ნავთობპროდუქტები იყო, რომლის იმპორტმა 285.2 მილიონი დოლარი შეადგინა და ნავთობპროდუქტებზე მოდის მთელი ჩვენი იმპორტის დაახლოებით 8%. მეორე ადგილზე იმყოფება მსუბუქი ავტომობილების სასაქონლო ჯგუფი 222 მილიონი დოლარით, რაც იმპორტის 6%-ზე მეტია. მესამე ადგილზე კი ნავთობის, აირების და აირისებრი ნახშირწყალბადების სასაქონლო ჯგუფი დაფიქსირდა 182.2 მილიონი დოლარით. ეს იმპორტის წილში დაახლოებით 5%-ია. ჩვენთან მართალია მადნეული საექსპორტო კალათში საქართველოს სტატისტიკაში ლიდერია, მაგრამ მსოფლიოს წილში მის მაჩვენებელს მსხვილად ნამდვილად ვერ გამოვყოფთ ვერანაირ გრაფიკაზე. მსოფლიოში უმსხვილესმა ქვანახშირის ინდურმა კომპანიამ კი განაცხადა, რომ 37 საბადოს დახურვას გეგმავს, ვინაიდან ისინი ეკონომიკურად უფრო ღირებულს ეძებენ და ეს ეკონომიკურად ღირებული აღარ არის. კომპანია Coal India, რომელიც ინდოეთის ნახშირის დაახლოებით 82%-ს აწარმოებს, აცხადებს, რომ საბადოები ექსპლუატაციიდან 2018 წლის მარტში გამოვა. სახელმწიფო ობიექტების 9%-ის დახურვით დაახლოებით კი 8 მილიონი ინდური რუპია დაიზოგება. ინდოეთის მზის ენერგიის დარგში გაზრდილმა საერთაშორისო ინვესტიციებმა კი ამის საპირწონედ მზის ელექტროენერგიაზე ფასების მკვეთრი დაცემა გამოიწვია და შედეგად ქვეყნის წიაღისეული საწვავის კომპანიებზე ზეწოლა გაზარდა. ინდოეთის მთავრობამ განაცხადა, რომ 2022 წლის შემდეგ ქვეყანა საერთოდ აღარ ააშენებს ქვანახშირის სადგურებს და 2027 წლისათვის გამომუშავებული ენერგიის 57%-ის განახლებადი წყაროებიდან მიღებული ენერგია იქნება. ეს პროგნოზი პარიზის კლიმატის ცვლილებების შეთანხმებით აღებულ ვალდებულებებსაც გადააჭარბებს, თუმცა გარდა ამ ვალდებულებებისა ბიზნესურადაც როგორც ჩანს აღარ იქნება მომგებიანი ეს მიმართულება და შესაბამისი გადაწყვეტილება უკვე წინასწარ არის ცნობილი. და როგორ შეიძლება დილამ ჩაიაროს ევროპის გარეშე ევროპასთან თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება ძალაში, რომელიც 2014 წლის სექტემბერში შევიდა. 2014 წლის ბოლოსთვის ევროკავშირში ექსპორტმა 624 201 000 დოლარი შეადგინა, რაც 2%-იანი მატება არის 2013 წელთან შედარებით. ევროკავშირში ექსპორტის კუთხით ზრდა 2015 წელსაც ჰქონდა და ჯამში 2015 წელს საქართველოდან ევროკავშირის 28 ქვეყანაში 655,214,000 დოლარის ექსპორტი განხორციელდა, რაც 4%-იანი ზრდა არის წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. აი, რაც შეეხება 2016 წელს, შარშანდელ პერიოდს, როცა საქართველოს ექსპორტი ჯამურად 4%-ით შემცირდა, კლების ტენდენცია იყო ევროკავშირში ექსპორტის მიმართულებითაც, კერძოდ ექსპორტმა გასულ წელს სულ 571 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს ჯამში მკლება დაახლოებით 12%-იანია 2015 წლის შესაბამის დონესთან შედარებით. მოდი გადავხედოთ მიმდინარე წელსაც, ანუ 2017 წელს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 2017 წლის პირველი ნახევრის ტრენდი აშკარად პოზიტიურია. 5 თვის მონაცემებიდან საქართველოდან ევროკავშირში უკვე განხორციელდა 260,033,000 დოლარის ღირებულების საქონლის ექსპორტი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 40%-იანი მატება არის. სასაქონლო ჯგუფებიდან ევროკავშირის ქვეყნებში საქართველოდან 2010 წლიდან მოყოლებული ძირითადად მადნები, სპილენძის კონცენტრატები, თხილი, კაკალი, ნედლი ნავთობი და სასუქები გადის. ეს მაჩვენებლები არ შეცვლილა წელსაც და პირველი 5 თვის მონაცემებით ევროკავშირში ექსპორტირებული სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალში. ანუ ის, რაც ყველაზე მეტად გადის ევროკავშირში, ქალბატონებო და ბატონებო, არის მადანი და სპილენძის კონცენტრატი და ამას მოყვება სასუქები, ნედლი ნავთობი, თხილი და კაკალი. ჩამორჩება დესეთ-ეს ქვეყნებს, ანუ მონაცემები გულისხმობ, რომ 2017 წლის იანვარ-მაისის მონაცემებით მთლიან ექსპორტში ევროკავშირის ქვეყნების წილი იყო დაახლოებით 26%, 25.9%. მაშინ, როცა დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის ქვეყნების წილი მთლიან ექსპორტში ჯერ კიდევ 38.2%-ია. გასახარია ევროპული სტატისტიკის ზრდა და ექსპორტის ზრდა, განსაკუთრებით დამაიმედებელია 2017 წლის 5 თვეზე ოდნავ მეტი მონაცემები, იმიტომ რომ 40%-იანი ზრდა, მაფიქრებინებს, რომ იქნებ რაიმენაირად დივერსიფიცირება მოხდეს და ეს დესეთ-ეს დაუახლოვდეს თუ არ გადაუხსნეს. ხო, ანუ რაიმენაირად შემცირდეს. უბრალოდ ყველაზე მეტად ღიმილის მომგვრელია და იმედია გვაპატიებს ჩვენი ყურადღებიანი მსმენელი და მაყურებელი, რომელიც ახლა გაფაციცებით უყურებს საქმიან დილას, რომ ევროკავშირზე ვლაპარაკობთ და ყველაფერი მაინც დოლარში გვაქვს გამოსახული. მე მგონი ამას რეგულაცია არ შეეხება. თუმცა სავაჭრო ხელშეკრულებები როგორც ჩანს, სწორედ ამ მიმართულებით. თუმცა ევროს ნომინალ პრევალირებს და ამაზე ფინანსთა მინისტრის მონადგილე ნიკოლოზ გაგუაც საუბრობდა. ამ თემას შემდეგ კვირაში მე დავუბრუნდები. ევრო იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იმ ადამიანებისათვის, მე ისე ზაფხულზე უნდა გადავიდე, ვინც ამ ზაფხულს გეგმავს, რომ საკუთარი შუებულება ევროპაში გაატაროს. რაც შეეხება იმ ბაზრების ნაწილს, 500 მილიონიანი ბაზარი, იმედი მაქვს, რომ უფრო მეტ პროდუქცია აითვისებს და შესაბამისად ეს რიცხვები ერთმანეთს დაუახლოვდება. იმედია ზედმეტად ბევრი რიცხვები არ გამოგვივიდა დილისთვის, თუმცა სანამ რამდენიმე წამში უკვე კალენდრის სკოლაში წარვადგენ, სწორედ ევროკავშირთან საქართველოს უვიზო მიმოსვლის სტატისტიკური მონაცემები მინდა რომ გაგიზიაროთ. ევროკავშირის ქვეყნების წილი მთლიან ექსპორტში ჯერ კიდევ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში შესვლაზე უარით სამ თვეში საქართველოს 146 მოქალაქეს ეთქვა. სამ თვეში 146 მოქალაქეა. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საზღვრის გადაკვეთის უფლება საქართველოს მოქალაქეებს 28 მარტიდან 2 ივლისის ჩათვლით არ მიეცათ, სწორედ ამ რაოდენობით და როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ და ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებენ, სულ ჯამში რამდენმა ადამიანმა ისარგებლა უვიზო მიმოსვლით და რამდენი ადამიანი დაბრუნდა ქვეყანაში 90 დღიანი წესების დაცვით, თუმცა ფაქტი არის, რომ საკმაოდ გახშირებული ვიზიტები ევროპის ქვეყნებში, სწორედ იმ შესაძლებლობით, რომელიც ვიზა ლიბერალიზაციის შედეგად მოგვეცა, არც ისე ვთქვათ პრობლემატურია, როგორც ამას წინასწარ ვარაუდობდნენ. მე მგონი 150-ზე ნაკლები ადამიანისათვის უარის თქმა იმისათვის, რომ ისინი შესულიყვნენ ამ ქვეყნებში და უკან დაბრუნებულიყვნენ 2 მარტიდან მოყოლებული, არც ისე დიდი მაჩვენებელია, მით უმეტეს ესე კონკრეტულად ჩემს გარშემო არავის გამსმენია, რომ საბუთების წესრიგში ყოფნის შემთხვევაში ისინი მე მგონი რომ მაინც მანდ უფრო ისრაელის თემა იქნება მნიშვნელოვანი და ამ თემაზე აუცილებლად მოუწევს რამდენიმე დღეში საქართველოს პრემიერ-მინისტრს საუბარი. მე ვიცი რომ შენი საინფორმაციო კოლაჟის პირველი გამხსნელი და დღევანდელი ინსპირაცია მე მგონი მთლიანად გიორგი კვირიკაშვილი გამოვიდა. გიორგი, მადლობა, გიორგი. მადლობა. პრემიერ-მინისტრის ვიზიტზე და მათ შორის ეკონომიკურ კავშირებზე ისრაელთან, სულ რამდენიმე და ამ თემაზე იქნება საემიგრაციო პოლიტიკაზე იქნება საუბარი. ის სტატისტიკა, რომელიც დღეისთვის არსებობს, სხვათა შორის საქართველოს ელჩმა ისრაელში უკვე გაუზიარა ქართულ ჟურნალისტებს ამბასადორიელზე, რომელიც ამ დღეების განმავლობაში თბილისში იმართებოდა, თუმცა ამაზე მოგვიანებით უკვე ბიზნეს სიახლეებში, იქამდე ვნახოთ დღევანდელი დღის კანელის კოლაჟი, რით არის გამორჩეული 20 ივლისი. 20 ივლისი ჭადრაკის საერთაშორისო დღეა. საერთაშორისო საჭადრაკო ორგანიზაცია ფედი 1924 წლის 20 ივლისს პარიზში დაარსდა. ფედი აერთიანებს ყველა ეროვნულ საჭადრაკო ფედერაციას, ორგანიზებას უკეთებს საერთაშორისო საჭადრაკო ცხოვრებას, ამტკიცებს ჭადრაკის სათამაშო წესებს, ანიჭებს საერთაშორისო ტიტულებს და ასე შემდეგ. ყოველწლიურად ფედის ეგიდის ქვეშ 600 მილიონი ადამიანი თამაშობს ჭადრაკს. ფედის გადაწყვეტილებით ჭადრაკის საერთაშორისო დღე რეგულარულად 1966 წლიდან აღინიშნება. 1940 წლის 20 ივლისს ადოლფ ჰიტლერზე ყველაზე ცნობილი თავდასხმა განხორციელდა და ისტორიაში ეს მოვლენა 20 ივლისის შეთქმულების სახელით არის ცნობილი. მიზანი უპირველეს ყოვლისა ადოლფ ჰიტლერის განადგურება, სახელმწიფო გადატრიალება და ნაცისტური ხელისუფლების დამხობა გახდათ. პორტფელი, რომელშიც ბომბი იყო მოთავსებული, იატაკზე მაგიდის ქვეშ დადგეს, რომლის გარშემოც იდგნენ ჰიტლერი და მისი ოფიცრები. ჰიტლერთან შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილე ოფიცერმა იატაკის ქვეშ მდგარი პორტფელი მაგიდის ფეხს მიაყუდა. როგორც შემდეგ აღმოჩნდა, სწორედ მაგიდის ამ მასიურმა ფეხმა გადაარჩინა ჰიტლერი, რომელიც მაგიდაზე გაშლილ რუქებს ჩაკირკიტებდა. აფეთქების შედეგად ოთახში მყოფი 24 ადამიანიდან 5 დაიღუპა. ნაცისტების ლიდერი მხოლოდ მსუბუქად დაშავდა. 1969 წლის 20 ივლისს მთვარეზე დაეშვა ამერიკული ხომალდი აპოლო 11, რომლის ასტრონავტმა ნილ არმსტრონგმა მსოფლიოში პირველმა დაადგა ფეხი მთვარის ზედაპირზე. კოსმოსურ ხომალდში არმსტრონგის გარდა იმყოფებოდნენ ედვინ ალდრინი, მთვარეზე დასაჯდომი კაფსულა არწივის პილოტი და მაიკლ კოლინი, ხომალდ აპოლო 11-ის პილოტი. ლეგენდარული მისიის მონაწილეები მთვარეზე დედამიწიდან აფრენის შემდეგ 4 დღეში დასხდნენ. საქართველოს პრემიერი რამდენიმე დღეში ისრაელს უნდა ესტუმროს. ამის შესახებ საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა ისრაელში ამბასადორიელი 2017-ის დაწყებამდე განაცხადა. ჟურნალისტებთან პაატა კალანდაძემ აღნიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები აქტიური გავითარების ეტაპზეა და ის ამბობს, რომ მიმდინარე წლის დასაწყისში პირველ 5 თვეში ისრაელიდან საქართველოში 70,000 ტურისტი ჩამოვიდა. ასევე საქართველოს ტურისტულ საქმიანობაში ჩაბმულია ისრაელის მხრიდან ყველა ავიაკომპანია, რომელიც არსებობს და კვირაში 23 ფრენა ხორციელდება ჯამში. საქართველო და უკრაინა ერთობლივი საწარმოს შექმნის საკითხს განიხილავენ. ერთობლივი საწარმოს მიზანი კი შავ ზღვაში უკრაინული ბორანით ოპერირებაა. უკრაინის ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ ვიქტორ დოგვანმა უკრაინულ მედიასთან საუბრისას აღნიშნა, რომ ინიციატივა უკრაინის პრემიერ-მინისტრმა აპრილში უკრაინის, აზერბაიჯანის, საქართველოს და ყაზახეთის რკინიგზების ხელმძღვანელების შეხვედრაზე გააჭერა. დოგვანი ამბობს, რომ განიხილება ბორნების ერთობლივად მართვის საკითხიც. კასპიის ზღვის აზერბაიჯანული სანაოსნო მიიღებს მონაწილეობას კონკურსში, რომელიც შავ ზღვაზე საბორნე გადაზიდვების ოპერატორებს გამოავლენს. აქ ორი ძლიერი პრეტენდენტია: ჩინური და აზერბაიჯანული კომპანიები. წელს საქართველოში 3 ტონა ხორბლის მოსავალს ელოდებიან. სოფლის მეურნეობის მინისტრმა შარშანდელზე ნაკლები მოსავლის მოლოდინი კლიმატური პირობებით ახსნა. ყანა ქარმა დააზიანა და მოგვიანებით მოსულმა უხმა ნალექმა გამოასწორა. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ სამინისტროს რგოლები კოორდინირებულად მუშაობენ ამ მიმართულებით. მან ასევე აღნიშნა, რომ საკმარისი ტექნიკის ფუფუნება არ არის და რეგიონებს შორის თავიანთი კულტურის აღების სამუშაოები ოპტიმალურად არის ამ დროისათვის გადანაწილებული. კონტრაქტორ შეპას მექანიზატორ კომპანიასთან. საქართველო ადგილობრივი წარმოებით მოხმარების მხოლოდ 15%-ს აკმაყოფილებს და მეხორბლეები 45%-ზე ზრდის პოტენციალს ვერ ხედავენ. მიზეზი მხოლოდ ტექნიკა და აგროინფრასტრუქტურა არ არის. სასაკლაოზე პირუტყვის დაკვლის ახალი რეგულაციები 2018 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. ამ ახალი რეგულაციით პირუტყვის სასაკლაოზე დასაკლავად სავალდებულო იქნება ცხოველი იდენტიფიცირებული იყოს საყურე ნიშნით. ფაოს პროექტის ცხოველთა იდენტიფიკაციის ეროვნული სისტემის სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელის განმარტებით, რეგულაცია, რომელიც ძალაში 1 იანვრიდან შევა, ხელს შეუწყობს ცხოველთა მიკვლევადობას და ხორცპროდუქტების ხარისხის ზრდას. ლაშა პაპაშვილი ამბობს, რომ აბასთუმანში 4 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობისათვის ამ დრომდე მიწის სამუშაოები მიმდინარეობდა, ორ კვირაში კი მშენებლობა დაიწყება. შავი კარკასის მშენებლობას მისი პარტნიორი სინერჯი 6 თვეში დაასრულებს, თუმცა მოსაპირკეთებელი შიდა სამუშაოების ჩათვლით სასტუმროს მშენებლობა უკვე 18 თვეში უნდა დასრულდეს. ბიზნესმენი აღნიშნავს, რომ საპარტნიორო ფონდმა პროექტში 5 მილიონი ჩადო, 5 მილიონი კი მათი საკუთარი თანხებია, რაც ბიზნესმენის თქმით საწყის ეტაპზე საკმარისი იქნება, თუმცა დანარჩენ თანხებზე მოლაპარაკება ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან, საქართველოს ბანკთან და TBC ბანკთან მიმდინარეობს. ყაზბეგში 3000 მეტრზე მყინვარის ძირში ალპინისტებისათვის და არა მარტო მათთვის მოსასვენებელი პატარა ტიპის სასტუმრო შენდება. პროექტი შეპესე ამპლიტუდას დაკვეთით ხორციელდება. სასტუმრო 350 ჰექტარზე იქნება განთავსებული და ყველა პირობა იქნება შექმნილი, რაც საჭიროა 3000 მეტრზე ასული ადამიანისათვის. ამ სასტუმროში განთავსება მომხმარებლების მომავალი წლისათვის იქნება შესაძლებელი. შენობა 350 კვადრატული მეტრი, აი ჩვენს ქვემოთ სწორედ აი იქ იქნება ეს შენობა და ამ შენობას ვაშენებთ ჩვენ ვართ სამშენებლო ორგანიზაცია შეპესე იმექსი და აი ესეთი სამეგობრო წრე შეიკრა და ვცდილობთ რომ გავაკეთოთ ეს საქმე და მე მგონი გამოგვივა. ყველა პირობა იქნება შეგიძლია ძილი, დასვენება, ცხელი სასმელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან კარგია ტურისტებს ვთხოვ მობრძანდით. ვისოლო ჯგუფის პრეზიდენტის განცხადებით სმარტის დიდი ობიექტები ჯგუფისთვის მომგებიანი არ იყო და შესაბამისად მისი გაყიდვა გადაწყდა. სოსო ფაკაძე ამბობს, რომ მცირე ზომის სმარტის მაღაზიების მოწყობა ვისოლის ბენზინგასამართ სადგურებზე მოხდება, თუმცა არა ყველა 160-ვე შემთხვევაში. ვისოლო ჯგუფმა და კარფურმა პარტნიორობაზე ცოტა ხნის წინ განაცხადეს და სტრატეგიული პარტნიორობის ხელშეკრულებაც გააფორმეს. რესტორანმა მუხამბაზმა საერთაშორისო რეიტინგების ცენტრისაგან 5 ვარსკვლავი მიიღო. რესტორანი პროდუქტის ხარისხის, ინტერიერის და სერვისის დონის მიხედვით შეფასდა. დამფუძნებლები ამბობენ, რომ რესტორანი ინარჩუნებს როგორც ქართულ ტრადიციულ სტუმარ მასპინძლობის კულტურას, ასევე პროდუქციის ხარისხს და გემოს. ეს ჯილდო ჩვენ მოგვანიჭა საერთაშორისო რეიტინგების კომპანიამ. მე ვფიქრობ, რომ ამ ჯილდოს ჩვენ ვიმსახურებდით, იმიტომ რომ ყველანაირ სტანდარტებს ვაკმაყოფილებთ. როგორც ასეთი, რაც შეეხება სამზარეულოს, ეს არის მაღალი დონის სამზარეულო, რაც შეეხება მომსახურე პერსონალს, ასევე გახლავთ მაღალი დონის მომსახურე პერსონალი. რა ვიცი, აქ ძალიან მრავალფეროვანია ეს ობიექტი და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აქ არის ცოცხალი ლუდი, აქვე იხარშება, ეს მზადდება ჩეხური ნედლეულით. და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ სამართლიანად მოგვანიჭეს ეს ჯილდო. არ ჩანს კადრში, არ ისურვა ეს ამბავი, თუმცა მუხამბას, რომელიც კიდევ რამდენიმე მართლა გამორჩეულ ობიექტს ფლობს საქართველოს დედაქალაქში, მინდა მიულოცო ეს წარმატება. მართლა ღირსნი არიან იმ 5 ვარსკვლავისა, რომელიც საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტომ მათ მიანიჭა. არ ჩანს ვიგულისხმე ბატონი ჯუმბერ ბერაძე, ერთ-ერთი დამფუძნებელი და მთავარი შემოქმედი ამ ყველაფრისა და მინდა საქმიანი დილის სტუდიიდან, ვიცი რომ ხიზლობს დილიდან მიუხედავად გუშინდელი რთული, მაგრამ მისთვის ჩვეული საღამო იმ მასპინძლობისთვის, რომლითაც განებივრებულია მისი სამეგობრო, სხვათა შორის ასაკის და მიუხედავად. ულოცავ ჯუმბერ ბერაძეს და მის პარტნიორებს აღნიშნულ წარმატებას. და რა თქმა უნდა, ამ წარმატების მოზიარეა უპირველეს ყოვლისა ანა ლაპიაშვილი, რომელიც ახლა გვეტყვის კიდევ რა შეიძლება გაგვიხარდეს 21 ივლისს საქართველოში და თბილისშიც მე მგონი საკმაოდ აქტიურობაა, თუმცა როგორც ვიცი, ბათუმი მაგარია მოკოქილია აქტივობების მიხედვით. საღამოს დღის წესრიგში ჯერ მუხაბანში ვიზიტი არ დაგეგმილა, თუმცა შემიძლია გაგაცნოთ ოფიციალური დღის წესრიგი, რომლითაც დღეს საინტერესო იქნება სივრცე. 10 საათზე სწორედ ბათუმში, სასტუმრო ჰილტონ ბათუმში მესამე საერთაშორისო კონფერენცია საქართველო და კონტრაფაქციისა და მეგობრობის წინააღმდეგ გაიხსნება. ძირითად თემაზე საჯარო და კერძო სექტორის დიალოგის გაძლიერება კონტრაფაქციის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებთან მიმართებით, ეფექტური უწყებათაშორისი კოორდინაციის უზრუნველყოფა, ინტელექტუალური საკუთრების უფლებების აღსრულების მექანიზმებთან დაკავშირებით უცხო ქვეყნების გამოცდილების გაზიარების ნაწილში. 11 საათზე კი საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მედიას გააცნობს კვლევას ჩეკინ ჯორჯია 2016-თან დაკავშირებით. ამ პროექტის უცნობი დეტალები გახდება ცნობილი, ამბობენ ამ პრესკონფერენციის ორგანიზატორები. 11 საათზე კი სამშენებლო კომპანიებისაგან ბინების შესყიდვის თემაზე საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვითა სამინისტროში გაიმართება ბრიფინგი. 12 საათზე თბილისის მერიაში შედგება თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის პირველი პრესკონფერენცია და შესაბამისად პროგრამის პრეზენტაცია. ღონისძიებას კი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი და თბილისის მერი გაუძღვებიან ფესტივალის დირექტორთან ერთად, რა თქმა უნდა. პირველ საათზე TBC ბანკის სათავო ოფისში კი გაიმართება პრესკონფერენცია, რომელსაც TBC ბანკის უმაღლესი მენეჯმენტის და ნიკორას წარმომადგენლები, ასევე ეკონომიკის მინისტრის მოადგილე და TBC კაპიტალის დირექტორები დაესწრებიან. აი ამ შეკრების მიზეზი კი ის არის, რომ TBC ბანკის შვილობილმა კომპანიამ TBC კაპიტალმა კომპანია ნიკორას 10 მილიონი დოლარის ობლიგაციების განთავსება განახორციელა. ეს ამბავი ფაქტობრივად მივიტაცე გიორგი საოლტო მიმოხილულიდან, თუმცა ამასთან დაკავშირებით დარწმუნებულია, რომ კიდევ ბევრჯერ და საკმაოდ საინტერესო მიმართულებებით ვისაუბრებთ. იქამდე გავაცნოთ ვალუტის კურსს, რომელსაც სულ რამდენიმე წამში გიორგი წარადგენს. ფინანსთა სამინისტროს გუშინდელ სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე ფონი მაქვს. 50 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 364 დღიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით აუქციონში მონაწილეობა 9 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნა მას 39.5 მილიონი ლარი შეადგინა. რაც შეეხება ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგებს, რომელმაც ლარის პოზიცია განსაზღვრა სხვა ვალუტებთან მიმართებაში, ამერიკის შეერთებული შტატების დოლარი გაუფასურდა, თუმცა გამოსახვით ერთეულებში 2 ლარი და 40 თეთრი ფასობს კვლავ, ლარის თეთრის მეოთხედით გამყარდა. გაუფასურდა ევრო და მისი ღირებულება 2 ლარი და 77 თეთრია. გაუფასურდა თურქული ლირა. ეს ყველაფერი ხდება ლართან მიმართებაში და მას 68 თეთრად შეიძენთ. ფუნტი გამყარებას აგრძელებს და მისი ფასი 3 ლარი და 13 თეთრია. ფუნტის ბოლოდროინდელი გამყარება ბევრ ვალუტასთან მიმართებაში და მათ შორის ქართულ ლართან მიმართებაში, როგორ დარჩებოდა ჩვენი გამოხმაურების გარეშე, ინგლისის ბანკმა ახალი პლასტიკური 10 ფუნტიანი კუპიურა წარმოადგინა. მის ერთ მხარეზე გამოსახული არის მწერალი ჯეინ ოსტინი. სხვა შორის დღეს მისი გარდაცვალების 200 წლის თავია და განახლებული 10 ფუნტიანი მიმოქცევაში 14 სექტემბრიდან ჩაეშვება. ინფორმაცია ბანკის ვებგვერდზე გავრცელდა. ბანკნოტის წინა მხარეს ტრადიციულად დედოფალი ელისაბედ მეორეა. ოსტინის რომანები დღესაც ისეთივე მშვენიერია, როგორც გამოქვეყნების დროს იყო. ახალი 10 ფუნტიანები პლასტიკური იქნება, რაც მათ უფრო მდგრადს, სუფთას და გამძლეს გახდის, ამბობს ინგლისის ბანკის მმართველი მარკ ქარნი. ესეთი ამბავია. რამდენ ამეს გვინდა რომ დავეწიოთ და რამდენ რამ გვინდა რომ მოვასწროთ. ყველაფერი ამისთვის საჭიროა განწყობა, რომელსაც იმედია ჩვენ საქმიანად ვქნით. ამას ვატყობ, რომ ამ ერთი წლის თავზე საკმაოდ დიდი რაოდენობა მიმდევრებისა, მაყურებლებისა და რადიომსმენელებისა დავიბევეთ თქვენი ინტერესი, რისთვისაც უღრმესი მადლობა, რომ აკეთებთ კომენტარებს, გვაძლიერებთ თქვენი შენიშვნებით, თქვენი კომენტარებით, ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ამინდი. არა მარტო აქაური, არამედ გარეთ რა ხდება და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები, რომელსაც დღეს კვლავ ანა ლაპიაშვილი წარმოგვიდგენს. გეკურდება და დღეს მხოლოდ გორსა და ცხინვალში არ არის წვიმა. წინასწარი პროგნოზის მიხედვით ისე ყველა იმ ქალაქში, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ, წვიმაა გამოცხადებული. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ საქართველოში ამინდი სწორედ შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი შედარებით გრილი და ნოტიო ჰაერის მასებით და სამხრეთიდან გადამონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დროგამოშვებით ღრუბლიანობაც მოიმატებს და ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და თან ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში კი არც ეტყვა გამორიცხული. სოხუმში ხანმოკლე წვიმაა, ნავარაუდევი და 29 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმშიც იწვიმებს და 28 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ქობულეთში. ქუთაისშიც მცირეოდენი წვიმა არის, ნავარაუდევი და 32 გრადუსი, ზუგდიდში კი წვიმასთან ერთად 30 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა. ოზურგეთში 31 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 30 გრადუსი, გორში 34 გრადუსი, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და ცხინვალში 33 გრადუსი, აქაც უნალექო დღე არის ნავარაუდევი, ისევე როგორც მარნეულში, სადაც 36 გრადუსამდე გათბება ჰაერი. რუსთავში 36 გრადუსი იქნება, ახალციხეში კი 32, ბორჯომში წვიმასთან ერთად 32 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 27. ახალქალაქში 26 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 25, თელავში კი 34. აი დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და სიცხის მოყვარულებისათვის კარგი ამბავი მაქვს, ვისაც სიცხე განსაკუთრებით გაწუხებთ, არც ისე 36 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. მადლობა ანას, მადლობა თვალშემოქმედებით ჯგუფს, რომელიც საკმაოდ საინტერესო ფინიშზე არის სატელევიზიო სეზონისა. ჩვენ კიდევ რამდენიმე კვირის განმავლობაში შეგაწუხებთ, საიმისოთ რომ შემდეგ მცირედი პაუზა გავაკეთოთ, ვიდრე საბოლოოდ დაგიანონსებდეთ ბიზნეს მედია საქართველოს ახალ სუპერ პროექტებს, იდეებს და ფორმატებს, რომელსაც აუცილებლად განახორციელებთ ჩვენს პარტნიორებთან. TV პირველთან ერთად. დიახ, გვიყურებთ TV პირველზე და მას სჭირდება ბევრი შემოსავლები საიმისოთ, რომ ესეთი მრავალფეროვანი, გამორჩეულად ობიექტური და დაბალანსებული ინფორმაცია შემოგთავაზოთ. ბიზნეს მედია საქართველოს სახელით რეკლამის დრო გამომიცხადებია TV პირველზე. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობთ სხვათა შორის გუშინ გავრცელებულ ამბავზე, რომელიც საკმაოდ ფართო განხილვის საგანი გახდა. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოქალაქეებს ურჩევს, რომ სოლარუმში სიარულისგან თავი შეიკავონ, როგორც მათ მიერ გავრცელებულ განმარტებაში ასევე ნათქვამი 35 წლამდე მოქალაქეებში გაცილებით მაღალია რისკი იმისა, რომ მათ მელანომა, კანის კიბო და თვალის სხვადასხვა დაავადება განუვითარდეთ. ვიდრე ამ თემაზე უშუალოდ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელთან გავაგრძელებთ საუბარს, იქამდე თათია ჩაფიჩაძეს მივესალმებით, ილამშვიდობის თათია, რომელიც გვერდება სხვათა შორის ამ თემაზე სასაუბროდ. ბიზნესის წარმომადგენლების აზრი მოიკითხა გუშინ მან და დღეს უკვე ჩვენც გაგვაცნობს. თათია, რას ამბობენ ისინი ამ კომენტარებზე, რაც გუშინ გავრცელდა? კი ბატონო, დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სილამაზის ცენტრებსა და სოლარიუმებში დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ გავრცელებულ განცხადებას არა არგუმენტირებულს უწოდებენ და აცხადებენ, რომ მსგავსი ტიპის ასაკობრივი ზღვარი რეალურ საფუძველს მოკლებულია. ერთადერთი ასაკობრივი შეზღუდვა, რომელზეც ბიზნესი საუბრობს, 18 წლამდე და ასევე კონკრეტული დაავადებების მქონე პირებს ეხება. სოლარიუმის იმპორტიორ კომპანია მედიკაში აცხადებენ, რომ სოლარიუმის უარყოფით ეფექტებზე საუბარი არამართებულია და სახელმწიფოს მსგავსი ტიპის მოწოდებებისას მეტი სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. კონსტანტინე სულამანიძე ფიქრობს, რომ უმჯობესი იქნება შესაბამისმა უწყებებმა ცენტრებთან თანამშრომლობის გზით პაციენტებამდე სოლარიუმით სარგებლობის წესების შესახებ სრულყოფილი ინფორმაცია მიიტანონ, რაც მისი შეფასებით უარყოფითი გავლენის თავიდან არიდების საფუძველი იქნება. მითი იმის შესახებ, რომ სოლარიუმი მავნებელი არის ჯანმრთელობისთვის, ასე ხელაღებით ამის თქმა არ მიმაჩნია მართებულად. ჩვენი სოლარიუმები გახლავთ უმაღლესი ხარისხის სოლარიუმები, რომლებსაც გააჩნიათ დამცავი ფილტრაციის სისტემა და ამითი ჩვენ ვიცავთ ჩვენს მომხმარებელს მავნე გამოსხივებებისაგან. არის უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ყველა ესთეტიკურ ცენტრში, ყველა სალონში სოლარიუმის კაბინეტში გამოკრული კედელზე და ამას უნდა აქცევდეს ყურადღებას აუცილებლად ყველა ის კლიენტი თუ პაციენტი, ვინც ხდება სოლარიუმის მომხმარებელი. ჩვენთან ერთად ამ წუთებში იმყოფება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ლელა სტურუა. მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები. კაპიტან ლელა, პირველი კითხვა იქნება უშუალოდ ამ თემასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, რა არგუმენტს ემყარებოდა თქვენი მოწოდება, რომელიც 35 წლამდე შეზღუდვას ითვალისწინებს? ჯერ მინდა დავაზუსტო ის, რომ არანაირი მოწოდება არ ყოფილა და არანაირი რეკომენდაცია. ეს იყო უბრალოდ რეკომენდაცია, რომელიც ემყარება საერთაშორისო გამოცდილებას, ემყარება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებს, სადაც ნამდვილად წერია, რომ 35 წლამდე რისკი გაცილებით მაღალია მელანომის, სხვა ტიპის კანის კიბოს, თვალის დაავადებების, სხვა ტიპის კანის დაავადებებისა, ვიდრე ეს არის 35 წელს ზევით. გაცილებით მაღალია რისკი, რა თქმა უნდა, თუ საქმე გვაქვს არასრულწლოვანებთან, 18 წლამდე ასაკის ადამიანებთან. ჩვენ არაფერს არ კრძალავთ, მაგრამ ადამიანებმა საჭიროა მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება. ანუ ის, რომ მათ აქვთ ამის რისკი, განუვითარდეთ მელანომა და გარდაიცვალონ ბევრად ადრე, ვიდრე სოლარიუმის გამოყენების არ გამოყენების შემთხვევაში გარდაიცვლებოდნენ, მათ უნდა იცოდნენ და შემდეგ უკვე თვითონ ადამიანი წყვიტავს, რამდენად უღირს ამ რისკის გაღება. ალბათ უფრო მეტი კითხვა იქიდან გამომდინარე გაჩნდა, რომ თქვენ ახლაც გარდაცვალებამდე მიდიხართ, ანუ საკმაოდ მკაცრია ტონი, რომელზეც იმ რეკომენდაციას კი არ ქმევთ, მაგრამ საუბრობთ პირდაპირ გამოყენებაზე. ანუ როდესაც ამ კომენტარში და თათიას პრინციპში წარდგენაც იყო საუბარი დოზებზე, მოხმარების წესებზე, თქვენ აი ამის გარეშე გავრცელთ ეს რეკომენდაცია სწორედ ამ ეს კითხოთ. ანუ ერთჯერადი გამოყენებით ადამიანებს ეუბნებთ, რომ თქვენ გარდაიცვლებით იმაზე ადრე, ვიდრე ვთქვათ, საერთოდ თუ არ შეხოთ სოლარიუმში? სოლარიუმში თუ შევა ადამიანი ერთხელ შესვლაც კი არის ასოცირებული რისკის ზრდასთან. რა თქმა უნდა, რისკი თითოეული შესვლა დაახლოებით 1.რაღაცა% ზრდის. ამის რაიმე კვლევა არსებობს კი, რა თქმა უნდა. არც ერთი ჩვენს მიერ გუშინ მომკითხული, ასე ვთქვათ, ექიმები, დერმატოლოგები. დიდი მასივი, ასე ვთქვათ, რომელიც ამას ამტკიცებს. მე არ ვამბობ, რომ სოლარიუმში ვინც შევა, ყველა გარდაიცვლება 40 წლის ასაკში. მე ამას არ ვამბობ. მე ვამბობ, რომ რისკი განუვითარდეთ მელანომა, რომელიც არის ძალიან აგრესიული და ძალიან მაღალი ლეტალობით ხასიათდება, არის ძალიან დიდი. უფრო მეტად დიდი რომელიმე კვლევა ვთქვათ, აი უშუალოდ ჩატარებული მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რომელიც ეფუძნება და ამბობს, რომ 35 წლამდე არ არის, იმიტომ რომ ყველა თანხმდება დოკუმენტს, სადაც შავით თეთრზე წერია, რომ 35 წლამდე რისკი უფრო მეტია, ვიდრე 35 წლის შემდეგ. კი ბატონო, ზოგადად თუ არ არის რაღაცაზე დაფუძნებული კვლევებზე, რეკომენდაციაზე, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის თუ სხვა ორგანიზაციის, იგივე კიბოს საერთაშორისო სააგენტოს ერთ-ერთ რისკ ფაქტორად აქვს შეტანილი კიბოსი. სოლარიუმის გამოყენება. მარტო კიბოს კვლევის საერთაშორისო IARC ესე და დოზებს არ აქვს მნიშვნელობა რა მასშტაბით იქნება გამოყენებული. დოზები, რა თქმა უნდა ხანგრძლივობა, ესეც ასოცირებულია. რაც მეტი იქნება ხანგრძლივობა, რაც უფრო ხშირად ივლით, რისკი უფრო მეტია. ხო გითხარით, თითოეული შესვლა 1.8% ზრდის ნებისმიერი ტიპის სოლარიუმში გაბდანლელა, აქ ხომ არის ხარისხებზე, როგორი ულტრაიისფერი ნებისმიერი ტიპის სოლარიუმში. ეს სოლარიუმსაც ეხება და გარკვეულწილად, მართალია ვთქვათ, 10% სოლარიუმში ყოფნას თითქმის უდრის 2 საათი მზეზე გარუჯვის პერიოდს. მაგრამ რა თქმა უნდა, იქაც არის განსხვავება, რა თქმა უნდა, ისიც რეგულირებული უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ის ნატურა უნდა იყოს ხშირად გამოცვლილი, რა თქმა უნდა, ვთქვათ, 5 წუთით უნდა დავიწყოთ და უფრო მერე უნდა გავზარდოთ და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს რაღაცა თუ რეგულირება იქნება, ზოგიერთ ქვეყანაში არის რეგულირებული, ძალიან ხშირი მონიტორინგი ხდება. ზოგიერთ ქვეყანაში 18 წლამდე ამოწმებენ და 18 წლამდე. რას ამოწმებენ? სოლარიუმ ნატურებს? არა, 18 წლამდე ადამიანებს არ უშვებენ, აკრძალვა არსებობს ესეთი. ეგ გავიგე. 2017 წლამდე სად იყო ეს კვლევები, ქალბატონ ლელა, და მაშინ როცა ქალაქი და ქალაქის დიდი ნაწილი გადაივსო ეგრეთ წოდებული სოლარიუმებით, ადამიანებს ამაში თანხები აქვთ ჩადებული, ინვესტირებული, ინფრასტრუქტურაა გაკეთებული, რატომ დუმდა მთავრობა, თუ გნებავთ 98 წელს, როცა დაიწყო, არა აქვს მნიშვნელობა, მე ნამდვილად ვერ გამოვდგები არქივარიუსად ან სტატისტად სოლარიუმების გახსნისა, მაგრამ ამ ყველაფერში არის ჩადებული თანხები. თქვენ მე გავიგე ჯანდაცვიდან გამომდინარე ასრულებთ თქვენს ფუნქციას და გამოდიხართ რეკომენდაციით. არ გამოდიხართ მხოლოდ სოლარიუმზე, იმასაც ამბობთ, რომ 2 საათზე მეტხანს მზეზე ნუ იწვევითო. ასეა? ზოგადად არა რეკომენდირებულია. თუ გვინდა დილის 11-ზე. ვცდილობ, რომ ჩემი ლექსიკა ფრაზეოლოგია გავაკონტროლო, მაგრამ 6-5-ის. ეხლა ჩემ მარცხნივ არიან ადამიანები, რომლებიც ალბათ წარმოადგენენ არა ბიზნესს, შეიძლება მოხმარებლები არიან, ამ შემთხვევაში მე ვიცი უბრალოდ, რომ ისინი ამ ბიზნესში არ არიან, მაგრამ ეხლა გვიყურებენ, გვისმენენ და თათიას აქვს გამზადებული კიდევ რამდენიმე თემა ბიზნესისა, რომ ეს ადამიანები მთელი ამ ხნის განმავლობაში ამაში ფულს დებდნენ. და უცბად ესეთი ამბავია, არ იცოდნენ. ეხლა გაიგოთ ჯანდაცვა მან თქვენმა ორგანიზაციამ. არა, ეს პირველი შემთხვევა არ არის და 2017 წელს არ დაგვიწყია ჩვენ ამაზე საუბარი ნამდვილად და სხვა მანამდეც იყო. მე ვიხდი ბოდიშს, იმიტომ რომ მე არ დამიტირაჟირებია ეს. თქვენ პირადად თორე გადაცემებიც ყოფილა, მეც პირადად სტუმრად. არია რომ ხშირად და ზოგადად ეს ეხლა ახალი ფენომენია, ხო? ახალი სიახლე, ანუ გუშინდელ განცხადებაში განსაკუთრებული არაფერი არ არის. არა. გუშინდელ განცხადებაში განსაკუთრებული ნამდვილად არაფერი არ იყო, მაგრამ ისე კვლევები, ზოგადად სოლარიუმის გამოყენება ეს სადღაც მე-20 საუკუნის ბოლოს დავიწყეთ და ანუ ის რას იწვევს, ამას რაღაცა წლები ჭირდება, გამოცდილების დაგროვება, ერთი წლით. ზოგადად 2000 წლებიდან ტირაჟირებთ იმ თემას, რომ ეს მთლად რეკომენდირებული არ არის, ეგრე გამოდის, ხო? მთლად რეკომენდირებული არ არის ერთი თემა, უბრალოდ გუშინ ყურადღება მიიქცია იმან, რომ ანუ არ იყო თქვათ არანაირად ხაზგასმული რაღაც ჩარჩო არსებობს, რაღაცა მოხმარების წესები არსებობს, ცალსახად იყო ნათქვამი, რომ გამოყენება შესაძლოა იყოს ამ შემთხვევაში. ხო, მე წავიკითხე და პირდაპირ მე წავიკეცი, რომ ეხლა ბიზნესის ნაწილი იყო დასმული ესე გუშინ ჟურნალისტის მიერ, რომ დაავადებათა კონტროლის ცენტრი რამდენად აძლევს რეკომენდაციას ადამიანებს გამოიყენონ სოლარიუმი. დაავადებათა კონტროლის ცენტრი არ აძლევს ასეთ რეკომენდაციას და პირიქით რეკომენდაციას აძლევს, რომ არ გამოიყენონ სოლარიუმი. კარგით, ვიდრე გავაგრძელებთ მეორე რესპონდენტთან გადავალ 35 წლამდე სოლარიუმში სიარულისგან თავშეკავების რეკომენდაცია გაუგებარია გია გვარამიას ესთეტიკური მედიცინის ცენტრის ხელმძღვანელისთვისაც. გვარამია აცხადებს, რომ კანის კიბოს და სხვადასხვა ტიპის დაავადებების გაჩენის მაღალი რისკი 18 წლამდე პირების შემთხვევაში ფიქსირდება, შესაბამისად მისი მთავარი რეკომენდაცია სწორედ ამასაკობრივ ჯგუფს უკავშირდება. გარდა ამისა, გვარამია აქცენტს უსაფრთხო სოლარიუმებსა და დოზირებულ გარუჯვაზე აკეთებს. შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარიც და მე შემდგომ განვაგრძოთ საუბარი. აუცილებელია სახელმწიფომ გარკვეული შეზღუდვები დააწესოს, ისევე როგორც დაწესებულია მოწინავე ქვეყნებში, 18 წლამდე გარუჯვა არის კატეგორიულად აკრძალული. სხვა ქვეყნებში რეკომენდაცია, რა თქმა უნდა, არის არ გაირუჯოს ინტენსიურად, გაირუჯოს ნაკლებად. ჩვენ ამ მოწოდებას წლების განმავლობაში ვიმეორებთ, რომ უნდა ერიდოს გარუჯვას ადამიანი, უნდა არ იყოს უკონტროლო გარუჯვა და უნდა იყოს აუცილებლად ხარისხიანი აპარატურით გარუჯვა. ბატონო, აი ხარისხი ახსენა ბატონმა გიამაც და თქვენც ამბობთ, რომ ნათურებს აქვს მნიშვნელობა, ხარისხს აქვს მნიშვნელობა. როდესაც ასეთ საფრთხეებზე და რისკებზე ვსაუბრობთ, რამდენად არის ჯანდაცვის სამინისტროს რომელიმე მიმართულება, თქვენ თუ ხართ ინფორმირებული, ორიენტირებული იმაზე, რომ თუნდაც შეამოწმოს ის აპარატები, რომელიც ლეტალობით შეიძლება ადამიანებისათვის, მოქალაქეებისათვის დასრულდეს. რომელსაც იყენებენ. აპარატურა რაც შეეხება, არა, ეს ხო ჯანდაცვის ელემენტარული ნორმებია. არ ვიცი, ჩემთვის ნამდვილად არ არის ცნობილი და ვერ დაგეთანხმებით, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ამოწმებდეს თქვენ თქვით როგორი გამრავლებულია ესეთი, არა. ნამდვილად არა და ელემენტარულად ვერავინ ვერ მოახდენს. მსოფლიოში სხვა ქვეყნების მაგალითებიც მოიშველიეთ და ლიცენზირება თუ არსებობს სოლარიუმის. ჯანდაცვის ინსტიტუციების გარდა ჯანდაცვის სამინისტრო სხვა არც ნებართვას და არც ვთქვათ მონიტორინგს ან კონტროლს სხვა ორგანოებზე, სხვა ინსტიტუციებზე, როგორც არის ვთქვათ სოლარიუმები ნამდვილად არ ახდენს. გარდა ამ განცხადებებისა, რასაც ეტაპობრივად ავრცელებთ ხოლმე, თუ გაქვთ რაიმე გეგმა, რომ ვთქვათ, აი საუბარი იყო ჩემი პირველი რესპონდენტი სოლარიუმებში იმპორტიერი კომპანიის წარმომადგენელი საუბრობდა იმაზე, რომ კარგი იქნება თუ კი უშუალოდ წესები იქნება გამოკრული მომხმარებლამდე ინფორმაციის სრულყოფილად მიტანა იქნება. ამ მიმართულებით იმუშავებს სახელმწიფო უწყებები ცენტრებთან ერთად. ამ კუთხით თუ გეგმავთ რაიმე აქტივობების განხორციელებას, რომ შედეგი მივიღოთ. ეს ინფორმაცია დევს დაავადებათა კონტროლის ცენტრის ვებგვერდზე. ვინც არის დაინტერესებული, მას შეუძლია აიღოს ეს ინფორმაცია. იგივე სოლარიუმის პატრონებთან ნამდვილად ყველასთან ცალ-ცალკე ვერ მივალთ და ვერ გამოუკრავთ, მაგრამ თუ კი ვინმეს სურვილი აქვს თანამშრომლობის და ჩვენი აზრი აინტერესებს, რა თქმა უნდა მზადა ვართ, შევხვდეთ კიდეც, მივაწოდოთ ყველანაირი ინფორმაცია, რა თქმა უნდა ღია ვართ და ნებისმიერი ტიპის დახმარება იქნება თუ ის ჩვენ გაუწევთ. კი ბატონო. გადავალ ასევე მომდევნო რესპონდენტზე, თემაზე კომენტარი ასევე ვთხოვთ ექიმ დერმატოლოგსაც, როგორც ქეთი ბერიანიძემ განმარტა სოლარიუმის სარგებლობა, ისევე როგორც ზოგადად გარუჯვა დამოკიდებული არა ასაკზე, არამედ კანის ფოტოტიპებზე. არსებობს კანის დაავადებები, რომლის დროსაც არ არის რეკომენდირებული სოლარიუმის პროცედურები. ამ დაავადებებს მიეკუთვნება პიგმენტაციის დარღვევა, როგორიც არის ვიტილიგო, ან პირიქით ჰიპერპიგმენტური ლაქები, ასევე თმის ცვენა. სასურველია სოლარიუმის გამოყენება იყოს დოზირებულად, განსაზღვრული, ზომიერად და იყოს ყველა რეკომენდაცია განსაზღვრული, კერძოდ ეს ანტიოქსიდანტების გამოყენება მზის, ანუ შემდგომი მოვლის საშუალებების სხეულის, რომელიც აღადგენს აი ამ დარღვეულ ბალანსს, რომელიც ხდება ზოგადად ულტრაესფერის სხივების ზემოქმედების შედეგად. იქ იყო ნათქვამი, რომ არის კანის დაავადებები, რომლის დროსაც არ არის რეკომენდირებული. თუ კი ვინმე მომიტანს მეცნიერულად დასაფუთებულს, რომელიმე დაავადება, ან თუნდაც ჯანსაღი ადამიანისთვის სოლარიუმი არის რეკომენდირებული, პირობას ვდებ, რომ შემდეგ ყველა ინტერვიუში მე ამას გამიმეორებ. რეკომენდირებული, ანუ ბზანად სასარგებლო? ხო, არ არის ასეთი დაავადება. მათ შორის ექიმი ბერიანიძეც საუბრობდა ზუსტად იმაზე, რომ ზეზე უფრო ზოგიერთ სოლარიუმი, რომელიც ხარისხიანად არის აღჭურვილი, მზეზე მეტადაც კი სასარგებლოა ხშირ შემთხვევაში, თუ ის სწორად იქნება მოხმარებული, იქნება დოზები დაცული და იქნება ასე ხელაღებით, რომ 35 წლამდე ყველასთვის არ შეიძლება, ყველა ჩემმა რესპონდენტმა ყველასთვის არ შეიძლება, მე არ ვამბობ, არ არის რეკომენდირებული. მე რომლის უკანაც შეიძლება ბიზნესი მნიშვნელოვნად დაზარალდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა თავი შეიკავოს ამ განცხადების შემდგომ. ძალიან კარგი იქნება თუ თავს შეიკავებს და თუ საკუთარ ჯანმრთელობაზე აიღებს პასუხისმგებლობას. ეს არის ადამიანების არჩევანი, როგორ მოიქცევა. რაც შეეხება კანის ტიპზე, ნამდვილად ვეთანხმები, სხვადასხვა ტიპის კანია და განსაკუთრებული რისკია, ვისაც უფრო თეთრი კანი აქვს, ვისაც თეთრი, უფრო ღია ფერის თვალები აქვს, ღია ფერის თმები აქვს, ისინი უფრო დიდი რისკის ქვეშ არიან. რა თქმა უნდა, ეხლა უბრალოდ არ შევედი ამ დეტალებში, თორე რა თქმა უნდა, ყველას თანაბარი რისკი არ აქვს. ვინც ვიწვებით, იმას გაცილებით მეტი რისკი გვაქვს, ვინც არ ვიწვებით და უფრო ეგრეთ წოდებულ რუჩს ადვილად ვღებულობთ, ცოტა ნაკლები რისკი გვაქვს. ასე. თქვენი პირადი აზრი მაინტერესებს, თუ გაქვთ, რა თქმა უნდა, ამის შესაძლებლობა რომ ეს დააფიქსიროთ. თქვენი აზრით, როდესაც ასეთ რისკებზე ვსაუბრობთ, ასეთი რისკები არის, უნდა იყოს თუ არა რაიმე სახით, თქვენ კი ამბობთ, რომ ყველა თავად უნდა იზროვნოს ჯანმრთელობას და გეთანხმებით ამაში პრინციპში, რომ არ არის გამოკვრა და რაღაცა რეგულაციები გამოსავალი რიგ შემთხვევაში, მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან რაიმე მექანიზმი თუ არსებობს, რომელიც თუნდაც ცუდ აპარატებს, ცუდ სოლარიუმებს და ასე შემდეგ რაიმე სახით ლიცენზიას მისცემს ან შეამოწმებს, რომ არ შევიდნენ ბავშვები და ასე შემდეგ. ანუ ჯანდაცვის სისტემის რომელიმე მიმართულება შეუძლია ამასთან დაკავშირებით. თქვენი პირადი აზრით, რომ გქონდეს ლეგიტიმაცია? აი, დავაზუსტებ, ბატონი გია გვარამია საუბრობდა, რომ ძალიან ხშირად არის აქციები სხვადასხვა და არის რაღაც წუთი 40 თეთრად შეიძლება და ამითაც კი უნდა მივხვდეთ და ვთქვათ რაღაცა დავიცვათ საკუთარი თავი აქედან გამომდინარე და ჯანდაცვის. ანუ იაფასიანი ნიშნავს ნაკლებ ხარისხს. ნიშნავს, რომ გაცილებით უფრო მაღალია რისკი და რაღაცა ამ კუთხით შეიძლება იმუშაოს. ჯერ კომენტარებად ქალბატონმა ლელამ გააკეთოს და მე ნამდვილად ვემხრობი იმას. ზოგადად აუცილებელია როგორც მოსახლეობის განათლება, ასევე იმ ადამიანების, რომლებსაც ეს ბიზნესი აქვთ, რომ მათ იცოდნენ რა და როგორ. ძალიან ბევრგან არის გამოკრული და ბევრგან ეუბნებიან, რომ არ შეხვიდე, მაგრამ შედის ვთქვათ იქ 5 წუთი, მერე სოლარიუმის კეთილსინდისიერი პატრონი უარს ეუბნება 6 წუთზე ვთქვათ, მაგრამ შედის გვერდზე მყოფ მეორე სოლარიუმში, სადაც იმატებს და კიდე 5 წუთი და შეიძლება მთელი დღის განმავლობაში 40 წუთიც იყოს ზუსტად 18 წლამდე ასაკის ბავშვი. ამას ვერ გავაკონტროლებთ, ესე ძალიან რთულია ამის გაკონტროლება. აპარატურის გაკონტროლებას ნამდვილად ვეთანხმები და ნამდვილად არ ვიცი რომელი უწყება აიღებს თავზე, მაგრამ ნამდვილად საჭიროა, რომ ის ელემენტარული დავიცვათ, რომ ნატურა იყოს კარგი, ჰიგიენური პირობები იყოს დაცული. სადაც დასაწოლი სოლარიუმია, იქ ბალიში რამდენად ხშირად იცვლება, ალერგიების თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, კანის სხვა დაავადების თვალსაზრისით. სალონებს ვამოწმებთ, ამიტომ ვკითხობ, ანუ ამ მიმართულებითაც რაღაცა ფორმით პასუხისმგებლობა ჯანდაცვის დამოწმებთ გარკვეულად ინფექციური იგივე C ჰეპატიტის გადადების საშიშროების წინააღმდეგ. შეიძლება რა თქმა უნდა მოვიდეს ის დღე, რომ ჯანდაცვის სამინისტრო თუ სხვა უწყებამ აიღოს თავის თავზე და ამის გაკონტროლებაც მოხდეს. ამაზე საჭიროა მუშაობა ამ საკითხის დასმა, პრიორიტეტის მინიჭება და მსჯელობა. ხვალ ნამდვილად არაფერი არ გადაწყდება, მაგრამ მე მინდა რომ თათიამ მოუნიშნოთ თუ შეიძლება შემდეგ კვირისთვის, იმიტომ რომ ეს იქნება ქეთი ბერიანიძე, რომელიც კონკრეტულ პრევენციებზე საუბრობდა კანის დაავადებათა, თუ იქნება გია გვარამია თუ სხვები. სხვა შორის საინტერესო არის იმპორტიორის დასწრებაც და ქალბატონ ლელას თუ ექნება დრო, მე მაინც გონია რომ მეტი აქტიურობა თქვენგან მხოლოდ რეკომენდაციების სახით და აქ რაღაცა პატარა ეს ჩეკრებას თუ გავაკეთებთ და ვიმსჯელებთ ამ თემაზე, რაც მე კომენტარებში ვნახე, ბევრი პოზიცია ემთხვევა თქვენ. ამ იმაზე და მე მგონი უბრალოდ საჭიროა რაღაცა საერთო გზავნილი საზოგადოებისადმი, რომ ერთის მხრივ ისინი არ დაფრთხნენ და მეორეს მხრივ ბიზნესმა ანუ რაღაცა უაზრო ინვესტირებები მაშინ არ გააგრძელოს, იმიტომ რომ ასეთმა განცხადებებმა შეიძლება უბრალოდ ჩამოშალოს ზოგიერთი ბიზნესი. რატო? სამწუხაროდ ჩვენი განცხადებები რომ ბიზნესში შლიდეს, თამბაქოს ინდუსტრია აღარ იარსებებდა. არა, რას ამბობთ? თქვენ ძალიან წინ წახვედით თამბაქოსთან დაკავშირებით და საკმაოდ წინ მიდიხართ და ყველაფერს წლები ჭირდება, ანუ ამას ეს იმასთან შედარებით, რაც ეხლა განსაკუთრებით წელს სახელმწიფომ, ანუ ადმინისტრაციამ თამბაქოსთან დაკავშირებით მიაღწიათ, მერწმუნეთ. თურქმენეთის მართლაც ვერ მიუღწევია 5 წლის განმავლობაში, რაც ძალიან სწრაფად გაკეთდა ამის კუთხით, ასე რომ ძალიან სწრაფად არ ვეთანხმები, თორე რო გაკეთდა. ხო, სწრაფად არც მე არ მომწონს ბევრი რამ. მადლობა ქალბატონ ლელა, აუცილებლად მინდა რომ შევხვდეთ შემდეგ კვირაში ეს თემა და იყოს ბიზნესის წარმომადგენლებიც მოსულები და ვისაუბროთ ამ თემაზე. მადლობა თათიას ესეთი კარგი ჩათვლისთვის. თათია ჩაფიჩაძე იყო ჩვენთან ერთად. ჩვენ ახლა შეგვიძლია მე მგონი ანა გავიდეთ რეკლამაზე. ქალბატონ ლელას გავაცილებთ და შემდგომ უკვე დაგიბრუნდებით ბიზნესის ახალი ამბებით დროებით. საქმიანი დილა უბრუნდება TV1-ის ეთერს. კობა გვენეტაძე კი აგრძელებს კომერციული ბანკების ხელმძღვანელებთან შეხვედრებს. შეხვედრაზე კომერციულმა ბანკებმა ბოლო პერიოდში მომხდარი რამდენიმე ხანძრის შედეგად დაზარალებულთა საბანკო ვალდებულებებთან დაკავშირებით შემაჯამებელი ინფორმაცია წარმოადგინეს. ბანკების შეფასებით უმეტეს შემთხვევაში მოხერხდა კლიენტებისთვის მისაღებ პირობებზე შეთანხმება. შეღავათი ძირითადად გამოიხატება შენატანების გადავადებაში, ცალკეული მსესხებლებისთვის კი მათი მოთხოვნის შესაბამისად გაიზარდა საკრედიტო ლიმიტები საქმიანობის შეფერხების თავიდან აცილების მიზნით. ეროვნული ბანკი ავრცელებს ინფორმაციას, რომ შეხვედრაზე ასევე გამოითქვა მოსაზრებები თუ როგორ არის შესაძლებელი მომავალში მსგავსი პრობლემების თავიდან არიდება. სახანძრო უსაფრთხოების გაუმჯობესებასთან ერთად ბაზრობებზე მეიჯარეთა დაცვის ერთ-ერთი მექანიზმი ქონებისა და ბიზნესის უწყვეტობის დაზღვევა უნდა გახდეს. ბანკებმა გამოთქვეს მზადყოფნა მსესხებლებს მიაწოდონ ინფორმაცია სადაზღვევო პროდუქტებთან დაკავშირებით და ზოგადად მეტი აქცენტი გაკეთდეს მარაგებისა და სავაჭრო ფართის დაზღვევაზე საკრედიტო გადაწყვეტილების მიღებისას. ასეთი ამბავია. გარკვეულწილად შესავალი საიმისოთ, რომ ანამ უკვე მეორე ბლოკი ინფორმაციისა და ბიზნესსა და ეკონომიკის შესახებ წარმოგიდგინოთ. ანა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. იმედია პრობლემის გადაჭრის საკენ მიმავალი გზებიდან ეს ერთ-ერთი კარგი გამოსავალი იქნება. ვნახოთ როგორი იქნება პრინციპში ჯამში შედეგად უკვე ამ ბაზრობებზე მოვაჭრეებისათვის რეკომენდაციების გათვალისწინების სტატისტიკა და შესაბამისად დაზღვევა იმის, რომ მათ თავიდან აერიდონ დიდი რაოდენობით ზარალი. ბიზნესი ახლებით კი სულ რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. დავითაშვილის გუშინდელი პრესკონფერენციიდან რამდენიმე ინფორმაცია უკვე გაგაცანით, თუმცა რაც შეეხება დანარჩენს. როგორც გუშინ გახდა ცნობილი, ქართულ პროდუქციაში მძიმე მეტალების რაოდენობა დასაშვებ ნორმებშია, ამბობს სოფლის მეურნეობის მინისტრი და აღნიშნავს, რომ შეერთებული შტატების არც ერთ ფედერალურ უწყებას ქართული პროდუქცია არ აუკრძალავს, ამიტომ რა გახდა ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის მიერ ქართულ სანელებლებზე გაფრთხილების გავრცელების მიზეზი, სამინისტრო ამ საკითხზე დამატებით კიდევ მუშაობს. ქართულ პროდუქციაში მძიმე მეტალების რაოდენობა არის დასაშვებ ნორმებში, შესაბამისად ქართული პროდუქტი საიმედოა და სანდოა და ამაზე სრული პასუხისმგებლობით გესაუბრებით, რომ ის უწყებები, რომლებიც ჩვენთან ძალიან კარგ კომუნიკაციაში არიან, არ კრძალავენ ქართულ პროდუქციას. შესაბამისად, ერთეული ფაქტები, რომელიც დაფიქსირდა, რა თქმა უნდა, საჭიროებს დამატებით შესწავლას, იმისთვის, რომ დავადგინოთ თუ რა იყო პრობლემის მიზეზი, ამისთვის ჩვენ პროაქტიულად მუშაობთ სწორედ ამ კონკრეტულ განყოფილებასთან, რომ მეტი ინფორმაცია მივიღოთ. მთავრობა ნატურალური წვანების და სპირტიანი სასმელების რეგლამენტირებას აპირებს. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა ასევე გუშინ. და ის აღნიშნავს, რომ ნატურალური წვანების რეგლამენტირების მოთხოვნა ბიზნესიდან წამოვიდა და საკითხზე სამინისტრო მუშაობს. რაც შეეხება სპირტიანი სასმელების რეგლამენტს, მინისტრი განმარტავს ასევე, რომ საქართველოში აქამდე არ ხდებოდა ისეთი პროდუქციის წარმოება, როგორიც არის ჯინი და ვისკი. შესაბამისად, არც რეგლამენტის საჭიროება იყო. რამდენიმე თვის წინ შეგახსენებთ, რომ მინისტრი აღნიშნავდა, რომ წვანების რეგლამენტზე მუშაობა დაიწყებოდა. რეგულაციები ბევრად წაადგება სოფლის მეურნეობას, ვიდრე ცალსახად აკრძალვა. ასეთი იყო ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის ზურაბ გვასალიას პასუხი საქმის კურსის კითხვაზე, რომელიც ცხოველებისათვის საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ფლობის შესაძლო აკრძალვას შეეხება. ის აცხადებს, რომ ბიზნესი რეგულაციის და მისი ორგანულ კანონში გაწერის მომხრე იყო და არა ხისტი აკრძალვის. გვასალიას აზრით აკრძალვა ნეგატიურად აისახება სახელმწიფო პროგრამების მიმდინარეობაზეც. საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი მიწის, როგორც აქტივის ღირებულების შემცირებასაც პროგნოზირებს და შეგახსენებთ, რომ ორი მოსმენით მიღებული კონსტიტუციის პროექტის მიხედვით უცხოელ საქართველოში მიწის ფლობის უფლება არ ექნება. ამასთან კონსტიტუციის მიღებამდე პარლამენტმა უცხოელებზე მიწის მიყიდვაზე მორიგი მორატორიუმი გამოაცხადა იმის მიუხედავად, რომ სულ რამდენიმე კვირის წინ საკონსტიტუციო სასამართლომ მსგავსი მორატორიუმი არაკონსტიტუციურად ცნო. პორტფელმა როგორც იქნა ნელა-ნელა დაიწყო აწევა საკრედიტო პორტფელმა საბანკო სექტორში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი აკრძალვა ამას დაამუხურჭებს და ბუნებრივი არის სერიოზულ პრობლემას შეუქმნის თავად სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ თუნდაც ქართველ ფერმერებს და ჩვეულებრივ გლეხებს, ვინაიდან როდესაც ხდება მსგავსი აკრძალვები და შეზღუდვები არის, სერიოზულად იმოქმედებს ეს როგორც უცხოელ ინვესტორებზე და ბუნებრივი არის დღეს უცხოური ინვესტიციების გარეშე სოფლის მეურნეობის განვითარება ძალიან რთულია. სულ 5% არის სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწები გაყიდული და აქედან 1% არის მხოლოდ უცხოელების მიერ ნაყიდი. ისე რომ ეს არ არის ისეთი საშიშროება, რომელიც დაუშვათ მთლიანად სასოფლო სამეურნეო მიწების როგორც გაცხადდა, რომ უცხოელების ხელში უნდა მოხდეს. ნამდვილად ესე არ არის და ბუნებრივი არის რა თქმა უნდა ფასზე იმოქმედებს. აპირებს საფინანსო სექტორი პრემიერთან, მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან ამ თემაზე საუბარს აქტიურ. ბუნებრივია, ჩვენ არაერთხელ გვიტყვია, გამოგვიხატავს ჩვენი პოზიცია და მომავალშიაც, როდესაც გვექნება საშუალება, მაგრამ სირთულეს წარმოადგენს ის, როდესაც კონსტიტუციური ჩანაწერია, მას ასევე კონსტიტუციის უმრავლესობი, კონსტიტუციური უმრავლესობი ჭირდება კორექტივების შეტანა. საქართველოს ფოსტის შესახებ კანონის გადამუშავებული პროექტი, რომელზე მუშაობაც 2014 წლიდან მიმდინარეობს, კი სავარაუდოდ 10 დღეში უნდა გახდეს საჯარო. ამის შესახებაც საქმის კურსს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩერქეზიშვილმა განუცხადა. ის ამბობს, რომ დოკუმენტზე უცხოელ ექსპერტებთან მუშაობენ. მინისტრის მოადგილემ დეტალებზე საუბრისაგან თავი შეიკავა, თუმცა აღნიშნა, რომ ძირითად პრინციპებზე ყველა მხარე უნდა შეთანხმდეს. ბიზნესს უნდა მიეცეს განვითარების შესაძლებლობა, ამბობს ჩერქეზიშვილი, რომლის ინფორმაციითაც კანონპროექტის განხილვა პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე უკვე დაიწყება. დაახლოებით 10 დღეში ჩვენ უნდა შევძლოთ ის, რომ გავასაჯაროოთ აი ეს შეჯერებული ვარიანტი. რეალურად არის გათვალისწინებული ის შენიშვნები, რეალურად არის ყველა ის ევროდირექტივა ასახული და ცოტა წინ არ გავუსწორებთ მოვლენებს და მგონია, რომ ეს არის ის კანონი, რომელიც მართლა ხელს შეუწყობს როგორც დარგის განვითარებას და რომელიც შესაძლებლობას მისცემს, რომ მცირე და პატარა კომპანიებმაც დაიწყონ ბიზნესი და რაც მთავარია, რომ სერვისის ხარისხი უნდა იქნეს გაუმჯობესებული. ვინც ვერ შეძლებს სერვისის ხარისხის უზრუნველყოფას, ნუ მისი ადგილი არ უნდა იყოს ბაზარზე. ყველა საკითხზე რა თქმა უნდა ვერ იქნება კონსენსუსი, მაგრამ მთავარ ძირითად პრინციპზე ყველა უნდა შევთანხმდეთ, რომ სერვისი უნდა განვითარდეს, ბიზნესს უნდა მიეცეს განვითარების საშუალება და ამავე დროს არ უნდა იქნას დაზარალებული ჩვენი მოსახლეობის ინტერესები, რომელიც თუნდაც ერთი ადამიანი ცხოვრობს მაღალმთიან სოფელში და მას სჭირდება ინფორმაციის მიღება. ეს არის მთავარი პრინციპი. მთავარი პრინციპი არის ის, რომ ფოსტამ როგორც დარგმა უნდა შეძლოს განვითარება. აეკრძალება თუ არა ფარმაცევტულ კომპანიებს, კლინიკების და სადაზღვევო კომპანიების მართვას ამ კითხვაზე კიდევ ერთხელ მოუხდა ჯანდაცვის მინისტრს საქმის კურსის კამერასთან კომენტარის გაკეთება. დავით სერგენკო კი ამბობს, რომ გადაწყვეტილება ყველა მხარის მსჯელობის საფუძველზე იქნება მიღებული. ინფორმაციისთვის სააფთიაქო ქსელებისათვის კლინიკებისა და სადაზღვევო კომპანიების ფლობის აკრძალვის ინიციატივა საკონსულტაციო კომპანია Global Alliance Consulting-ს ეკუთვნის, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს სამუშაო ჯგუფში შედის. ცოტა ხნის წინ კი ამ საკითხზე კომენტირებისას ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, რომ უწყება შესაბამის კანონპროექტზე მუშაობს და ცვლილებები რამდენიმე ათეულ კომპონენტს მოიცავს. ამ დოკუმენტის წინასწარი მონახაზი, რა თქმა უნდა, წარედგინება საკანონმდებლო ორგანოს, თუმცა მე ხაზი მინდა გავუსვა, რომ მოსაზრება, რომელმაც გაიჟღერა, რომ იყო მსჯელობა ამ ჯაჭვურფლობაზე, ეგრეთ წოდებულ ვერტიკალურ ინტეგრაციაზე, არ არის ამ კანონპროექტის განუყოფელი და მანდატორული ნაწილი, ისევე როგორც ევროკავშირთან ასოცირების. ეს ეტყობა გარკვეულმა ადამიანებმა, ორგანიზაციებმა მტკივნეულად აღიქვეს, თუმცა ვარწმუნებ ყველას, რომ ამ და ნებისმიერ სხვა საკითხზე მსჯელობა იქნება ფართო ყველა დაინტერესებული მხრის ჩართულობით. ყველა კითხვა ვერ დავსვით, თუმცა ჯანდაცვის მინისტრს ვკითხეთ ასევე კლინიკების მიერ არასწორად მოთხოვნილი თანხების გამო სამინისტროსა და კლინიკებს შორის მიმდინარე დავებზე. მინისტრმა ამაზე აღნიშნა, რომ წლების განმავლობაში ადგილი ჰქონდა კლინიკების მხრიდან თანხების არასწორად მოთხოვნას, რა დავებიც ხშირად სასამართლოშიც გადადიოდა. ჯამში საუბარია 8 მილიონ ლარზე. როგორც ცოტა ხნის წინ დავით სერგენკომ განმარტა, მარტიდან ძალაში შევიდა ცვლილებები, რომლის მიხედვითაც სამინისტრომ კლინიკებთან მიმართებაში მიდგომა შეცვალა. პერიოდი, როდესაც ჯანდაცვის სამინისტროს მონიტორინგის სამსახური აღმოაჩენდა დარღვევებს, ხდებოდა შესაბამისი ზომების მიღება, დიდ შემთხვევაში კლინიკები ასაჩივრებდნენ და ეს პერიოდი დიდხანს იჭერდა. ჩვენ მარტიდან შემოვიღეთ ესეთი შეთანხმება, რომ განსხვავებული წესით მივუდგეთ ამათ, ჯარიმა დაექვემდებარება მაშინვე აღსრულებას და ეს უფრო მეტ მოქნილობას მიცემს ბიუჯეტს და მეტ მოტივაციას კლინიკებს, რომ ის მარტივი წესები დოკუმენტის წარმოების დაიცვან. ეს გამოსწორდა მნიშვნელოვანი პროგრესი. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც სერგენკოს კომენტარი ვთხოვეთ, ეს იყო უმუშევრობის კომპენსაციის საკითხი. უმუშევარ ადამიანთან 6 თვის განმავლობაში პენსიის ოდენობის თანხის გადახდის ინიციატივა გაერთიანებულ პროფკავშირებს ეკუთვნით და ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები ასევე მიდიოდა ჯანდაცვის სამინისტროსთან. სერგენკოს პოზიცია კი ასეთია: ოპტიმალური და რეალისტური მოდელის შემოღება, თუმცა როგორც მინისტრი განმარტავს, უმუშევრობისათვის კომპენსაციის დაწესების შესახებ დღეს მზაობა არ არსებობს. უმუშევრობის დახმარება, კომპენსაცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთი კარგად შესწავლილი გამოცდილება არის. ზოგ ქვეყანას ეს აქვს მიღებული, ზოგს არ აქვს მიღებული და ეს არ არის კავშირში უმუშევრობის დონესთან ან ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასთან. ყველა ქვეყანა იღებს ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც მისი განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი იმ ეტაპზე. კონსულტაციები, რა თქმა უნდა, სულ არის ამაზე, მაგრამ დღეს მზაობა, რომ დღეს ეს გადაწყვეტილება მივიღოთ, არც ერთ მხარეს არ აქვს. ახლა კი სავალუტო მიმოხილვით გიბრუნდებით და გადავხედოთ რა ხდება საერთაშორისო ბირჟებზე. გუშინდელთან შედარებით დოლარი მომჯობინებულია სხვა ძირითადი ვალუტების მიმართ. ეს ნაწილობრივ უძრავი ქონების ახალი მონაცემებით არის გამოწვეული, რომელიც მშენებლობის ტემპის აჩქარებას ცხადყოფს. ანალიტიკოსები ნაკლებ ზრდას ელოდნენ სამთვიანი ვარდნის შემდეგ, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ერთ და მრავალოჯახიანი სახლებისათვის გათვალისწინებულმა მშენებლობათა რაოდენობამ მოიმატა. მატება კი 8.3% შეადგენს, როცა ანალიტიკოსები მხოლოდ 6%-ამდე ზრდას ვარაუდობდნენ. შედეგად ევროს მიმართ დოლარი ოდნავ მოძლიერებულია და ახლა 1 ევრო დოლარი და 15 ცენტი ღირს. ხუთშაბათს ევროპის ცენტრალური ბანკის თათბირია ჩანიშნული და პროგნოზთა უმრავლესობით ცენტრალური ბანკი მონეტარულ პოლიტიკას არ შეცვლის. ხუთშაბათს ბრიტანეთშიც მნიშვნელოვანი ამბებია: ბრეგზიტის მოლაპარაკებები, რომლის ფარგლებშიც ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის პირობებზე უნდა შეთანხმდნენ. მოკლედ, ხუთშაბათები ხდება სწორედ ამ სავალუტო მიმოხილვის ერთ-ერთი საორიენტაციო. ინვესტორებიც ამ დღეს ელიან ახალი გადაწყვეტილებები მოცდილებებისათვის და შედეგად გირუ ანქა სტერლინგი ისევ დაახლოებით დოლარიდან 30.5 ცენტი ღირს. სამაგეროდ დოლარის მიმართ გამყარდა იენი და 1 დოლარის ფასი უკვე მკაფიოდ ჩამოსცდა 112 იენს. ხვალ უკეთ იქნება ცნობილი იაპონიის ცენტრალური ბანკის ახალი მონეტარული პოლიტიკა. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, ბიტკოინი ისევ ქვევით წამოვიდა, ახლა ერთი ბიტკოინი 2255 დოლარი ღირს, თუმცა ეთერიუმმა პოზიციები შეინარჩუნა, მისი ფასი ოდნავ გაზრდილია კიდეც და დაახლოებით 215 დოლარზე ავიდა. ბიტკოინის გუშინდელი ვარდნა ნაწილობრივ ევროპის ცენტრალური ბანკის წარმომადგენლის განცხადებასთან არის დაკავშირებული. ევალდ ნოვოტის თქმით, ბიტკოინი სტაბილური არ არის და შესაბამისად ოფიციალურ საგადამხვდელო საშუალებად მისი დამკვიდრება ამ მიზეზით არის პრობლემური. შეგახსენებთ, რომ 1 აგვისტოს უნდა გახდეს სწორედ ცნობილი ბიტკოინთან დაკავშირებული სიახლეები, როდესაც განისაზღვრება გაიზრდება თუ არა კრიპტოვალუტის ამ მიმართულებაში ტრანზაქციების რაოდენობა 24 საათის განმავლობაში და შესაბამისად სწორედ ამაზე საორიენტაციოდ ხდება მისი ფასის ცვლილება. ვნახოთ, როგორ იქნება 1 აგვისტოს მონაცემები, ამასაც რა თქმა უნდა საქმიანი დილიდან შეიტყობთ აუცილებლად. ახლა წინ გველოდება უკვე ამედის პროგნოზი, ესეც ჩვენი მაყურებლებისათვის და გადავხედოთ, როგორ იქნება მომდევნო 3 დღის განმავლობაში ამინდი საქართველოს მასშტაბით. ბრუნდებით საქმიანი დილის სტუდიაში, ვიწყებთ ჩვენი სტუმრების და სტუმრების ხორუმს და თემების ტირაჟირებას. ენგურხესის თაღოვანი კაშხლის მიმდებარე ტერიტორია. ამას მიეძღვნა ჩემ პროლოგიც, ტურისტული ზონა ხდება. კონცეფციის მიხედვით ენგურხესის კაშხლის ტურისტული ინფრასტრუქტურა მოიცავს გადასახედ მოედნებს, საბაგირო გზას, სამეცნიერო და აღმოჩენათა ცენტრს, ღია საკონცერტო სივრცეს, სანაოსნო ინფრასტრუქტურას, ჩემო ბატონო, მსოფლიოში არსებულ ყველაზე მაღალ ლიფტს კაშხალზე. 280 მეტრზეა ლიფტი, იქნება სწორად და შესაბამისად ექსტრემალური კომპონენტების შემცველ არაერთ ატრაქციას. განვითარების კონცეფციის თანახმად კაშხლის გამოყენება ასევე შესაძლებელია სხვადასხვა საინსტალაციო წარმოსახვითი ღონისძიებებისთვის. სამწუხაროდ ჩვენთან მოსვლა ვერ მოახერხა ტონიკე ღაზარაშვილმა, კომპანია ენგურის ტურისტული ცენტრის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარემ, თუმცა წყობშია ჩვენი ძველი კოლეგა და მეგობარი ბექა ბარამიძე, რომელიც დღეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს წარმოადგენს და მისი ხელმძღვანელია. ბექა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, გიორგი, მადლობა ყურადღებისთვის, რასაც თქვენ თემის მიმართ იჩენთ. მე მგონი ამ თემამ დაიმსახურა ეს ყურადღება. არ თვლი ესე, მიუხედავად მრავალმხრივობისა და მიუხედავად იმისა, რომ საქმიან და ბიზნეს ეთერში ვართ, ხო? ჩემთვის ეს არ არის მხოლოდ ბიზნესი, მიუხედავად იმისა, რომ ტურიზმის თემა მნიშვნელოვანია, ამის ახსნას ვერც სოციალურ ქსელში დაუწყებ ბევრ ჩემ მეგობარ ოპონენტს, მაგრამ ინვესტიციაც საკმაოდ დამაიმედებელია. ერთადერთი არ მომწონს ვადები, არ მომწონს, იმიტომ რომ მინდა რომ უფრო სწრაფად მოხდეს, მაგრამ მაგასთან დაკავშირებითაც გუშინაც დაისვა. რაც შეეხება ზოგადად თემას, მე მართალი ბრძანეთ აბსოლუტურად. ენგური ზოგადად არის ობიექტი, რომელსაც ყველა ჩვენთაგანმა ალბათ ჯეროვანი პატივი უნდა მივაკოთ. მე პირადად ასე ვთვლი, რომ გენიალური არასდროს არ დაკარგავს თავის აქტუალობას და ზუსტად ეს კონკრეტული შემთხვევა ის, რასთანაც ეხლა საქმე გვაქვს. ენგურმა დაახლოებით 40 წლის განმავლობაში თავის ფუნქცია ყველა მიცის როგორ შეასრულა, დაახლოებით 60 მილიარდი კილოვატ-საათი, მეტი თუ არა, მიაწოდა ქვეყანას, ეს გახლავთ ენერგეტიკული გული ქვეყნისა და დღეს ის გვთავაზობს თავის ახალ შესაძლებლობებს უკვე ტურისტული მიმართულების განვითარებით. რასაკვირველია, ამის შესაძლებლობის ხელიდან გაშვება ნამდვილად არ შეიძლებოდა და იდეა წამოვიდა მას შემდეგ, რაც ენგურს მივანიჭეთ ინდუსტრიული კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული კატეგორიის მნიშვნელობის ძეგლის სტატუსი. ეს სტატუსის მინიჭებით გარკვეულწილად უკავშირდებოდა პროექტს, რომელიც ამ ყველაფერი იმპულსი მიცა იმ იდეის დაბადებას და შემდეგ უკვე გამრავალფეროვნებას, უკვე რომელიც შემდგომ წლებში უკვე პროექტად იქცა, კონცეფციად და სტრატეგიის განვითარების გზაც უკვე გამოიკვეთა, როგორც უკვე გუშინ საზოგადოებას ვაუწყეთ. მიუხედავად იმისა, რომ აი ეს რენდერები, რომელიც ახლა მაგალითად უკვე ჩვენი მაყურებლისთვის არის შეთავაზებული და ნამდვილად შთამბეჭდავია, უკვე არსებობს. გუშინ პრემიერმა განაცხადა, რომ მიმდინარეობს კონსულტაციები ჯერ ისევ მოძიება იმ კომპანიების, რომლებიც იმუშავებენ და ასე შემდეგ. 2 მილიონი იქნება ეს ერთი წლის გეგმის შესადგენა და შემდეგ კიდევ 50 მილიონიანი ინვესტიცია. იქნება თუ არა ისეთი, როგორიც არის დაანონსებული, ანუ კომპანია, რომელიც ამ ყველაფერს გააკეთებს, ვისთანაც იქნება თანამშრომლობა, რისი შეცვლის შესაძლებლობას უტოვებთ, ანუ თქვენი მხრიდან რა წინადადებები იქნება, თუ ეს არის ჩარჩო, რომელზეც უნდა იმუშაონ აუცილებლად. იცით რა შეა საქმე, ეს ერთი წელი ჩვენ გარკვეულწილად გვაქვს აღებული, გვაქვს ეს ლუფტია და იმისა პარალელური მიმდინარეობა, რომ ჩვენ პროექტირების სამუშაოების მომზადების პარალელურად ვაწარმოებთ მოლაპარაკებები საინვესტიციო წრეებთან. ეს მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია. ინტერესი საკმაოდ დიდია. ხო რა? რასაკვირველია. გარკვეულწილად მე ესე მესახება და ყოველ შემთხვევაში ჯერ გამოკვეთილად არ არის ცნობილი თუ რა გზით განვითარდება პროექტი, დაიყოფა ის ლოტებად, ასე ვთქვათ, და რამდენიმე საინვესტიციო ჯგუფი შემოვა უკვე ამ პროექტში. არ არის გამორიცხული, რომ სახელმწიფო თანამონაწილეობის გზით შევიდეს ინვესტიციების კუთხით და შემდეგ უკვე რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ გამოვიდეს ისევ პროექტი. უნდა მოვიშველო, ის ამბობს, რომ ეს იქნება სახელმწიფოს და ბიზნესის თანამშრომლობის სანიმუშო. ეს ერთ-ერთი გზა არის ამ პროექტის განვითარებისა. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, პოტენცია ამ პროექტს იმდენად დიდი აქვს, რომ გამორიცხულია, რომ მას შესაბამისი და საკმაოდ ისეთი მაღალკვალიფიციური საინვესტიციო წრეები არ გამოეხმარონ და არ ჩაერთონ. ამას მოწმობს თავად ტურისტული კომპანიების მხრიდან დაინტერესების ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მასშტაბი, იმიტომ რომ მართლაც სრულიად გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ ესეთი დონის ტურისტული ცენტრი პრაქტიკულად ჰაბი რეგიონალური ნამდვილად არ არსებობს, როგორც რეგიონალურ მასშტაბით, ნუ ცხადია, გულისხმობ კავკასიის რეგიონს, ასევე ნუ კაშხალთან ინტეგრირებული ნამდვილად. და პრინციპში ჩვენ რაც მოვიკვლიეთ, ესეთი ანალოგი, ნუ პოტენციურად, როდესაც 3-5 წლის შემდეგ ეს პროექტი უკვე დაიწყებს ხორცშეცმას, ნამდვილად მსოფლიოში ანალოგი ჯერჯერობით არ ჩანს, არ გამოკვეთილა ყოველ შემთხვევაში ჩვენი მოძიების შედეგად, თუ არ ჩავთვლით ჰუვერის დამბას, რომელიც მულტიდისციპლინარული, ასე ვთქვათ, ატრაქციების კომპონენტებით ნამდვილად ესეთი მრავალფეროვნებით არ გამოირჩევა. ამიტომაც ჩვენ ამერიკული მხარიდანაც გვაქვს ერთგვარი შემოთავაზებები, ძალიან ახლო კონტაქტებია, არაერთხელ ჩასულა ჩვენი დელეგაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში, რათა აი ესეთი გაცნობითი ტიპის ღონისძიებები, ცხადია, მათგან ჩვენ ბევრი რამ გვაქვს სასწავლი, მაგრამ ჰუვერის დამბაზე არსებულ ატრაქციას აღმოჩენათა და შემეცნებითი ცენტრი ნამდვილად არ გააჩნია. ეს კომპონენტი არის საკმაოდ ისეთი ხელშესახები საკითხი. წარმოიდგინეთ, ეხლა ძალიან სამწუხარო რამ არის, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ენგურს როგორც აი ესეთ ჰიდროენერგეტიკულ ნაგებობას ნამდვილად არ იცნობენ. გუშინ მე გავიცანი ბევრი ადამიანი, რომელიც პირველად იყო ენგურზე ნამყოფი. არა და ეს დამერწმუნეთ, ეს არის ნუ აი უდიდესი წარმოსახვისა და შტაბაჭდილებების კერა. ჩემს ავით უკმაყოფილო იყავი ვადებთან დაკავშირებით. შენც გეჩქარება და გინდოდა რაღაცა გეშფაო თემა. ეს მოლოდინი იმდენად დიდია, რომ ვადებთან დაკავშირებით ნამდვილად არის ისეთი მოთხოვნილება, რომ პროექტი საკმაოდ სწრაფად განვითარდეს. ნუ არ ვიცი ხა ეს რამდენად გაუხდავს საიდუმლოებას, მაგრამ გუშინ პრემიერსაც ეს შეკითხვა ჰქონდა, თუ არ ვცდები, 5 წელი საკმაოდ ისეთი განგზობით ვადა, მაგრამ საშუალო ვადიანი პერსპექტივაა, მაგრამ ჩვენი ეს წინასწარი მოლოდინია ალბათ მაინც უფრო მოგზალებული არის, რასაც ფიქრობთ, გარკვეულწილად მაინც გვაქვს მოლოდინი, რომ ეს პროექტი გარკვეულად უფრო სწრაფად განხორციელდება. ჩვენ ერთწლიანი პროექტირების შემდეგ ალბათ უკვე გვექნება საქმე საერთაშორისო ღიან ტენდერებთან, სადაც ცხადია, რომ უცხოელი ოპერატორები უნდა ჩაერთონ, იმდენად სერიოზულ და სარისკო საკითხებთან გვაქვს საქმე, რომ აქ ასე ვთქვათ, ამ პროექტირების შემდეგ ახლა რა ტიპის სამუშაოები იქნება დამატებით ჩასატარებელი, ჯამში სრულად რო გქონდეს ინფორმაცია, წინასწარ მაინც რა შედეგები გვაქვს, ანუ აი რეები იქნება შესაძლებელი დასამატებელი და შემდეგ. ნუ ეს ლიფტი, რომელიც ძალიან შთამბეჭდავი იყო, გასაგებია, რომ 280 მეტრის სიმაღლიდან კიდევ რა ვთქვათ ატრაქციები ემატება, ანუ რა მოცულობის იქნება ინფრასტრუქტურული სამუშაოები, იმიტომ რომ 5 წელზე კი ვამბობთ, რომ ბევრია, მაგრამ ყველაფერს ხო თავისი რასაკვირველია. იცით რა, მოდით ესე ვთქვათ. 50 მილიონ ლარზე გვაქვს შესაძლებლობით საუბარი, საინვესტიციო კაპიტალდაბანდება, რაც წესით უნდა განხორციელდეს. ეს ყველაფერი ჯდება იმ კონცეფციის ფარგლებში, რომელიც წინასწარ უკვე შემუშავდა და შემუშავდა არც თუ ის უსაფუძვლოდ, საკმაოდ კარგი კონსულტანტ ჯგუფები ყავდა მოწვეული კოკო არქიტექტის სახით, რომელსაც 20 წლიანი გამოცდილება აქვს მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელებაში, არა ესეთის, მაგრამ ნუ პროფილი მისი ნამდვილად ამ მიმართულებით არის, მაგრამ 50 მილიონზე როდესაც ვლაპარაკობ, ციფრი შეიძლება ერთობ შთამბეჭდავიც იყოს, მაგრამ არც ისეთი მოცულობითი, რამდენადაც ესეთ მასშტაბურ პროექტებს თან სდევს ხოლმე. ეს ყველაფერი ისევ არის ენგურჰესის დამსახურება. ანუ გარკვეულწილად ინფრასტრუქტურა არის უკვე ინტეგრირებული იმასთან, რომ ტურისტული ზონა მასთან იყოს დამაგრებული. ეს ყველაფერი ნამდვილად აადვილებს, მაგრამ ამის პარალელურად ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ ეფექტს შემოსავლების კუთხით, ფინანსური შემოსავლების კუთხით. წარმოიდგინეთ 400,000 დათვლილი გაქვთ, ეგეც მინდოდა მეკითხა. ესეც ალბათ ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ესეც მოგზალებული მოლოდინი არის, ალბათ თუ კი ეს მართლაც შეიძენს რეგიონალური ჰაბი, ტურისტული ჰაბის ფუნქციას და დატვირთვას. ეს 50 მილიონი საკმარისია, რომ 9 მილიონამდე ტურისტი დაბინავდა ეს, ანუ დაბინავდეს, მოინახოს. ეს ყველაფერი, ეს არ შედის ინფრასტრუქტურაც ხო უნდა დამატებითი. ცხადია, ეს ყველაფერი არის თამდევი ეფექტი ამ ყველაფრისა. ამ პროექტში ჩვენ უკვე სასტუმრო იმაში ინფრასტრუქტურის მოწყობაში ამაში ნამდვილად არ შევდივართ. ეს არის უშუალოდ კერძო სექტორის გასავითარებელი მიმართულება, რომელიც აუცილებლად 50 მილიონი კაშხალზე ტექნიკურ სამუშაოებში. რასაკვირველია, სწორედ ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობა, როგორც არის ატრაქციები, შემეცნებითი ცენტრი, სანაოსნო ტურიზმის განვითარება, ასე შემდეგ. მე კიდევ ერთ სიახლეს გეტყვით, რომელიც ასევე ალბათ დასაფასებელია და ყურადსაღებია, ეს ეხება უშუალოდ ახლომდებარე დევნილთა ჩასახლების კომპაქტურ ადგილს, ფოცხოეწერის ადგილს, სადაც მათი აქტივები დღითიდღე იზრდება უკვე მას შემდეგ, რასაკვირველია, სწორედ ისინი არიან პირველი რიგის პოტენციური ბენეფიციარები ამ სიკეთეებისა და უშუალოდ ისინი, ვინც დასახლებიან ამ პროექტში. ბექასთვის არც თუ უცხო ახალ სატელევიზიო სეზონზე, სადღაც შემოდგომის დასაწყისში ამ თემას განვაახლებთ, მოვიკითხავთ როგორც არის. პირველი წლის ტენდერის შედეგებიც ვეცდება, ვინ გააკეთებს უკვე. არა, ჯერჯერობით ტენდერმა გამოკვეთა მხოლოდ ის კომპანია, ვინც პროექტირების სამუშაოებს განახორციელებს, ხოლო მას შემდეგ უკვე მომავალი ზაფხულისთვის ჩვენ უკვე დავიწყებთ მზადებას იმისათვის, რათა საერთაშორისო ტენდერები გამოვაცხადოთ და უშუალოდ სამშენებლო ოპერატორი კომპანიები მოვიწვიოთ პროექტის დასაწყებად. მადლობა ბექა ბარამიძეს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს. ჩვენ ახლა გადავალთ შემდეგ თემაზე, რომელსაც ანა წარმოადგენს. და კიდევ ერთი პრინციპში ტურისტული ნაწილი იქნება ჩვენი მაყურებლისათვის შეთავაზებული. ამ შემთხვევაში მე-12 საუკუნის არქიტექტურა და მრავალსაუკუნოვანი ისტორია მოქცეული კლდეში გამოკვეთილ ქალაქ ვარძიაში. ვარძია ზაფხულში სეზონის დადგომასთან ერთად ტურისტების მზარდი რაოდენობის მასპინძელია. როგორია ვარძიის ტურისტული პოტენციალი და რა კეთდება მისი განვითარებისათვის, რა კუთხით უნდა გავითარდეს გარკვეული საკითხები, ვნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში. ჯავახეთის ტერიტორიაზე განლაგებული ვარძიის სამონასტრო კომპლექსი საქართველოს ერთ-ერთ ღირსშესანიშნაობად ითვლება. ვარძიაში ჩამოსული ტურისტი თავის მარშრუტს სწორედ ამ ადგილიდან საინფორმაციო დაფის გაცნობით იწყებს, რომელზეც აღნიშნულია ყველა ის მნიშვნელოვანი მარშრუტი, რომელიც მას აღნიშნულ ტერიტორიაზე გადაადგილებაში დაეხმარება, როგორიც არის ტურისტული ბილიკები, დასაბანაკებელი ადგილები და ველოტრასები. უკვე ამის შემდგომ ტურისტებისთვის ყველაზე მიმზიდველ ადგილამდე მხოლოდ 100 მეტრი რჩება. ვარძიაში უკვე სამონასტრო კომპლექსისკენ მიმავალ გზაზე რთულია ვერ შეამჩნიო ტურისტების მზარდი რაოდენობა, რაზეც ოფიციალური მონაცემებიც მეტყველებს. დღეისთვის როგორც ადგილზე გვეუბნებიან, ვარძიის სამონასტრო კომპლექსში 58000-მდე ტურისტია დაფიქსირებული. საოცარი ადგილია და ძალიან შთამბეჭდავია ძველი გამოქვაბული. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში მოვიარეთ მთელი ტერიტორია, ფასები არ არის ძვირი, რადგან საქართველოში ძირითადად არ იხდი ასეთ ადგილებზე შესვლის საფასურს, ხოლო გადასახადი, რომელიც აქ არის, სრულიად მისაღებია ჩვენთვის. ეს ძალიან საინტერესო ადგილია, ამის შესახებ ტურისტულ გზამკვლევში ამოვიკითხე. თავდაპირველად გვეგონა, რომ ის ძალიან შორს იყო ქალაქიდან, თუმცა მაინც ჩამოვედით. ფასებს რაც შეეხება, ჩვენტვის სიძვირე ნამდვილად არ არის. წელს ჩემ შვილთან ერთად პირველად ჩამოვედი და ძალიან მოგვეწონა. აუცილებლად გეწვევით კიდევ. ფასები მოსკოვთან შედარებით მისაღებია. ის ყოველ ადამიანზეა მორგებული. მე-12 საუკუნის კლდეში ნაკვეთი ქალაქის ტერიტორიაზე დიდობას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ადმინისტრაცია გაგვიწევს. მათი თქმით, მნიშვნელოვანია ყოველი ღონისძიება, რომელიც კულტურული ძეგლის პირვანდელი იერსახის შენარჩუნებას ემსახურება. იმის გათვალისწინებით, რომ კომპლექსი მრავალსაუკუნოვანია, დროთა განმავლობაში იქმნება გარემოებები იმისა, რომ ვარძია შესაძლოა საფრთხის წინაშე დადგეს. სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც ბოლო ორი წლის განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობდა ვარძიის სამონასტრო კომპლექსზე, დაახლოებით ეს გახლავთ 2-3 მილიონი ლარის ინვესტიცია, რომელიც უშუალოდ განხორციელდა მუნიციპალური განვითარების ფონდის დაფინანსებით. აქ იყო ჩართული, რაც საკვირველია, უცხოელი დონორებიც მსოფლიო ბანკის სახით. ანკერული ბურღვებით განხორციელდა დამაგრება ამ კლდოვანი მასივების დაახლოებით წარმოდგენისთვის გეტყვით, რომ ეს იყო სადღაც 100-დან 150 ტონამდე კლდოვანი მასივები, რომელიც დიდ რისკს ქმნიდა იმისა, რათა კლდოვან მთათა სისტემას მოწყვეტოდა და შედეგად ამ კლდეში ნაკვეთი ქალაქისთვის საკმაოდ დიდი საფრთხე შეექმნა. ვარძიის ტერიტორიაზე ოქტომბრის თვეში გაჩენილი ხანძარი იმ გარემოებათა რიცხვშია, რამაც საფრთხე შეუქმნა კულტურული მემკვიდრეობის დაცვას. ინფორმაციის გავრცელებამ მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ტურისტების ნაკადებზე, თუმცა როგორც ადგილზე განგვიმარტავენ, უკვე მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები, რომელიც მოიცავს ფრესკების აღდგენას და მისთვის ძველი სახის დაბრუნებას. სამუშაოები გარკვეულ ეტაპზე დააფინანსა სახელმწიფომ, ხოლო უკვე ბოლო ეტაპის დაფინანსებაში ჩაერთო კერძო სექტორიც და 81,000 ლარის ინვესტიცია განახორციელა. როგორც კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ ვარდიის ღვთისმშობლის ტაძარში მოხდა ხანძარი, მომენტალურად იქონია გავლენა ტურისტულ ნაკადებზე. მაგრამ საკმარისი იყო პირველადი იმპულსები, სწორი იმპულსები, რომ სამონასტრო კომპლექსი არ დაკეტილა, წეშინაკვეთი ქალაქი და მუზეუმ-ნაკრძალი მუშაობს სრული დატვირთვით. აი ამ იმპულსებმა მომენტალურად იქონია სწორი ასახვა და ტურისტების რაოდენობა მკვეთრად არის გაზრდილი. რესტავრაციის პირველ ორ ეტაპს, რომელიც უშუალოდ კედლის ამ მხატვრობაზე ჭვარტლის მნიშვნელოვანი ფენის მოცილებას საჭიროებდა, ეს უშუალოდ იყო დაფინანსებული სააგენტოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით, მაგრამ მესამე ეტაპზე მოხდა საინტერესო რამ, რაც ჩვენს ისტორიაში პრაქტიკულად არ განხორციელებულა და მესამე ეტაპზე, რომელიც გულისხმობს ამ კომპიუტერული და მიკროსკოპული წმენდის მეთოდოლოგიას, ჩაერთო ჩვენა მოულოდნელად კერძო ბიზნესი. ტურის დასასრულს დავინტერესდით უკვე ადგილობრივი ინფრასტრუქტურის განვითარების ხარისხით. როგორც ასპინძის გამგეობაში გვეუბნებიან, სამწუხაროდ ვარძიის ტერიტორიაზე და მის მიმდებარე სოფლებში გაზიფიცირება ჯერ არ მომხდარა. ამასთან გამგეობაში საუბრობენ იმაზე, რომ მოთხოვნა მიწოდებაზე მეტია. მათი თქმით, მიწები ვარძიაში გაყიდულია, თუმცა ინვესტიცია არ ხორციელდება. დღეისდღეობით რომ ვთქვათ, რომ სრულად ათვისებულია ვარძიის პოტენციალი, ვერ ვიტყვით. გამომდინარე იქიდან, რომ მიწები არის საკუთრებაში გაცემული, მაგრამ მხოლოდ მცირე ოდენობით არის სასტუმროები განთავსებული. გაზი სამწუხაროდ ჯერჯერობით არათუ ვარძიაში, ვარძიამდე სხვადასხვა სოფლებში არ გვაქვს, თუმცა გათვლილია ხელისუფლების მიერ 2021 წლამდე გაზიფიცირებული იქნება, როგორც გეგმაშია. ვარძიის კულტურული და ისტორიული დატვირთვიდან გამომდინარე, როგორც ადგილზე ჩანს, ტურისტების მატება ყოველდღიურად აღინიშნება. თუმცა ადგილობრივი ინფრასტრუქტურა სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს სხვადასხვა მომსახურებით მათ უზრუნველყოფას. ადგილზე პრობლემას წარმოადგენს მიწის შეძენის საკითხი, რაც ასევე წარმოშობს დამაბრკოლებელ ფაქტორს ინვესტიციის განხორციელებისას. ბიზნეს სექტორის საავტორო და მომიჯნავე უფლებების დაცვისთვის აქტიურდება. საქართველოს ბიზნეს ასოციაციასა და საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციას შორის ურთიერთამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ხელშეკრულების ხელმომწერები ურთიერთთანამშრომლობის გააქტიურებით გეგმავენ გაზარდონ საზოგადოებრივი ცნობიერება, ხელოვნების მხარდაჭერა და ბიზნეს სექტორის როლი იმისთვის, რომ საავტორო და მომიჯნავე უფლებები ქვეყანაში დაცული იყოს. როგორ შეიძლება მიზნის მიღწევა, როგორია გეგმა, რა სარგებელს მიიღებენ ავტორები, რა როლი ექნება ბიზნესს და ვინ გააკონტროლებს ბაზარზე დარღვევებს. ამ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან, ნათია ბანცური, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ეკონომისტი და მირიან კულულაშვილი, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დავიწყოთ საავტორო უფლებებზე. ჩვენ ხშირად გამოგვდის ამ სტუდიაში ამის შესახებ საუბარიც, დავაც. საავტორო უფლებების ასოციაციას და ბიზნეს ასოციაციის ურთიერთშეთანხმებული მოქმედება რა ნაყოფს გამოიღებს, რასელით? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ასოციაცია უკვე რამდენიმე წელია ამ სფეროში აქტიურად მუშაობს და შესაბამისად იცის თანამედროვე ტენდენციები და გამოწვევები, რაც ამ სფეროში არის. იქიდან გამომდინარე, რომ ბიზნეს ასოციაცია ასევე თავის კუთხით საკმაოდ გათვითცნობიერებულია იმ პრობლემებით და გამოწვევებით, რაც ბიზნეს სექტორში არსებობს. ჩვენ უკვე რამდენიმე თვე აქტიურად თანამშრომლობთ იმისათვის, რომ ის სლოგანი, რაც ჩვენ გვაქვს ბიზნესი ხელოვნებისათვის, ასე ვთქვათ, პირნათლად ასრულდეს. აქედან გამომდინარე, გვქონდა სხვადასხვა დისკუსია ამ თემაზე, რა იქნებოდა უფრო მისაღები ბიზნესისთვის, რომ უკეთ ყოფილიყო დაცული ის პროდუქტი, რასაც ქვია საავტორო და მომიჯნავე უფლებები. და რისი შესაძლებლობა ჰქონდა საავტორო უფლებათა ასოციაციას, რა თქმა უნდა, ისე რომ დაცული იყოს ჩვენი ავტორების და მომიჯნავე უფლებების მფლობელების უფლებები, რომ გარკვეულად მოხდეს ჩვენი ტარიფების კუთხით მეტი სტიმულირება ბიზნესისთვის. ანუ უფრო ისეთი სახის ცვლილებებია ეხა გათვალისწინებული ჩვენი მემორანდუმის ფარგლებში, რაც უფრო მეტ ბიძგს და სტიმულს მისცემს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, რომ რომ უფრო აქტიურად განხორციელდეს ლიცენზირება და დაიცვან საავტორო უფლებები. ანუ მომატება თუ კლება უნდა გახდეს იმის წინაპირობა, რომ შესრულდეს რეალურად ეს ყველაფერი? ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მომატებაზე არ არის საუბარი, აქ არის სხვადასხვა შეღავათი, რაც ასოციაციამ გაითვალისწინა და ჩვენ გუშინაც გამოცხადეთ, რომ ეს შეღავათები უკვე 1 აგვისტოდან შევა ძალაში, რაც კიდევ ერთხელ ხელს შეუწყობს ბიზნეს სექტორის აქტიურობას. ნათია, თქვენ რა რეკომენდაციები გაეცით? ანუ ერთია ტარიფების, ესე იგი, კლებაზე თუ ადაპტირებაზე, მოდი ესე ვთქვათ, ვისაუბრეთ. ანუ კიდევ რა ინტერესები ჰქონდა ბიზნესს? შეიძლება ვთქვათ, რომ ეს ულტიმატუმის ენით საუბარიც არის, იმიტომ რომ ისედაც არავინ არ ეხდის ავტორო უფლებებს, ცოტა ადამიანი ეხდის, არ ჩვენი კომპიუტერული უზრუნველყოფისთვის ალბათ 90% მოპარული პირატული ისინია კომპანიებში, ხო? ეს ხო რეალობაა. ეს სხვა სფეროა, ჩვენი სფერო სხვა სფეროა, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ორგანიზაცია ინდივიდუალურად არ კულტურას ვამბობ იმაზე, რომ ანუ ინტელექტუალურ საკუთრებას ვიღაცისას რომ მოვიხმართ, ამაში გადახდის საომხმარებლო კულტურა არ არსებობს. საკანონმდებლო ბაზაც პრინციპში ისეთი რომ ვინმე დააფრთხოს, რომ აი მე ეხლა წავიდე და ყველა პირნათლად გავისტუმრო, ესეც არ არის, ხო? ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ დიპლომატიური ხერხებით ვცდილობთ ურთიერთობა დაამყაროთ ბიზნესთან და მათი კეთილი ნება მიიღოთ, კეთილი ნების ჟესტი მიიღოთ სანაცვლოდ, რომ კი აი ჩვენ გვაქვს ამ ხელა სოციალური პასუხისგებლობა, ვაცნობიერებთ ამის როლს და მოდი აი ამას გავაკეთებთ. რა პირობები წაუყენა ბიზნესმა? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს. სანამ საუბარს დავიწყოთ, მინდა სიცხადისთვის დავაკონკრეტო, რომ ამჯერად საუბარია მუსიკალურ ნაწარმოებებზე. არ არის საუბარი აქ კომპიუტერულ პროგრამებზე და ასე შემდეგ. სწორედ მაქედან დაიწყო ეს პრობლემა, როცა ჩვენ წევრ კომპანიებს უჩდებოდათ კითხვა, რომ ეს გადასახადი, ეს ტარიფი, რასაც ვიხდით და რასაც გვთხოვენ, რისთვის ვიხდით? ანუ ეს კულტურა ზოგადად ჩვენ საზოგადოებაში ძალიან დაბალია. მეორეს მხრივ არ არის ცოდნა და ინფორმაცია იმის შესახებ, თუ კონკრეტულად რას ხმარდება და რისთვის არის ეს. ჩვენი თანამშრომლობა სწორედ მაქედან დაიწყო, რომ ჩვენ გვინდა ურთიერთთანამშრომლობის გზით გავაგებინოთ უფრო ფართო სფეროს, უფრო მეტ იურიდიულ პირს კომპანიას, თუ საით მიემართება ეს თანხა და რამდენად მნიშვნელოვანია ამ თანხის გადახდა, ამ ტარიფის გადახდა, იმიტომ რომ ეს ნაწარმოები არ ჩნდება ჰაერიდან, მას ყავს ავტორი, რომელმაც იშრომა, შექმნა ეს და დღესდღეობით ეს მუსიკალური ნაწარმოები მის საკუთრებას წარმოადგენს და საჭიროა იმის გაცნობიერება, რომ ამ ნაწარმოების გამოყენება, მის უფლება ესე პირდაპირ არ არსებობს, ვისი საკუთრებაც არის, მან უნდა ამის შესაბამისი ანაზღაურება მიიღოს. ჩვენთან თავდაპირველ ეტაპზე იყო პრობლემები მასთან დაკავშირებით, კითხვები იყო ბევრი, რატომ არის ესეთი მაღალი ტარიფი და ჩვენ შევისწავლეთ სხვადასხვა ქვეყნის პრაქტიკა, თუ როგორი არის ტარიფები. არ არის ეს ერთი კონკრეტული ტარიფი, განსხვავდება, ტარიფები განსხვავდება სხვადასხვა დაწესებულების ტიპის, ზომის მიხედვით, ანუ საკმაოდ კომპლექსური არის. რომ შეგვექმნას აი სიტყვაზე რესტორანმა რამდენი უნდა გადაიხადოს კვების ობიექტებს რაც შეეხება, აქ არის სამი ტიპის კვების ობიექტი, რაც ჩვენ ტარიფებში მოცემული, ეს არის რესტორანი, ბარი და სასადილო, ასე ვთქვათ, სასადილო უფრო დაბალი ტარიფის გადამხდელია, ხოლო რესტორანი ყველაზე მაღალი. ნუ ჩვენი ტარიფი ყოველთვიურად იწყება 18 ლარიდან, ასე ვთქვათ, რაც მინიმალური თანხაა და საშუალო კონკრეტული ვთქვათ ერთი პროდუქტის გამოყენება მიღება უფლებისთვის. იცით რა შესაქმე რესტორანში, ანუ კვების ობიექტებში ტარიფი არის განსაზღვრული, ისევე როგორც უცხოური პრაქტიკა გვაქვს, დასაჯდომის კამების მიხედვით. ანუ რამდენი დავუშვათ თუ არის 0-დან 20 დასაჯდომის კამამდე გარკვეულ ტარიფს იხდი, 20-დან 30-მდე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მის მიხედვით ხდება ტარიფის სტრუქტურა, არის ჩამოყალიბებული ამის მიხედვით. 18 ლარი სიტყვაზე არის აბონიმენტი, რომლითაც ჩემ მთელი თვე ატრიალებ ნებისმიერ მუსიკას, იმიტომ რომ ეს მუსიკის მუსიკალური ნაწარმოების რაოდენობაზე ვერ იქნება დამოკიდებული და პროპორციული, იმიტომ რომ ვერც ფიზიკურად მაგას ვერავინ დაითვლის. აქ ტარიფის სეგმენტაცია ხდება იმის მიხედვით, თუ რომელ კონკრეტულ მოსარგებელს წარმოადგენს. და შესაბამისად იცით რაც პრაქტიკაც არის უცხოეთში, შემდეგ ხდება ტარიფის განსაზღვრა. უბრალოდ ერთ პატარა კომენტარს გავაკეთებდი, რაც შეეხება სფეროს ლიცენზირებას და ნათიამ სწორად აღნიშნა კონკრეტულად მუსიკალურ ნაწარმოებებს ეხება. ჩვენ ორგანიზაციას 2011 წლიდან ჩვენი ორგანიზაცია აქტიურად რეფორმებს ატარებს და ყოველწლიურად 20-25%-იანი ზრდა გვაქვს როგორც ლიცენზირების კუთხით, ესე ჰონორარის შეგროვების კუთხით, ასე რომ თბილისის საინფორმაციო კამპანიის შედეგი. რა თქმა უნდა, საინფორმაციო კამპანიის შედეგია და რა თქმა უნდა, თუ თავდაპირველად ჩვენ მივდიოდით და ძალიან დიდი ხანი გვჭირდებოდა მოსარგებლისთვის ახლა თუ რისთვის მივდივართ და რისთვის ვიყდით, ახლა უკვე ხშირად არის შემთხვევები, როცა თავად მოდიან და იციან რომ უნდა გადაიხადონ და რისთვის უნდა გადაიხადონ. თუმცა რომ არავის არაფერს გადახდა არ უნდა, იგი ყოველთვის იქნება. და პრინციპში მექანიზმიც არ არის ხო, რომ დაისაჯონ. მექანიზმი არის სასამართლო, ბუნებრივია, მაგრამ სასამართლო ცოტა ყოველ შემთხვევაში არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ყველაზე საყვარელი გზა მოსარგებლობთან ურთიერთობაზე. ერთ წამ დავაზუსტებ ბარემ ეს 18 სიტყვაზე რაღაც თანხას იხდიან, ანუ თქვენ ახსენეთ კითხვა, აი რაში იხდიან ამას. როგორ ნაწილდება მერე ეს თანხა ავტორთან რამდენი მიდის, რა პროპორციით, სად გადაისწრება? კი ბატონო, მაგაზეც ახლა რთულია რა თქმა უნდა დისტრიბუციის დეტალებზე უცბად ერთ წუთში საუბარი, მაგრამ მოკლედ გეტყვით, ანუ ამ სფეროში არიან ორი ტიპის მოსარგებლები. პირველი ტიპის მოსარგებლები არიან ის, ვისაც შეუძლია ფიზიკურად აწარმოოს ის მუსიკალური ნაწარმოები, რაც გამოიყენება. სიტყვაზე ისეთ ბარში და რესტორანში, სადაც რადიოა ჩართული დისკი, ფიზიკურად ვერ დასვავ თანამშრომელს და ვერ ჩააწერინებ რომელ ნაწარმოებს. ანუ იქ, სადაც ცოცხალი შესრულებაა, სადაც არიან მომღერლები, ანუ ისინი აწარმოებენ იმ ნაწარმოებთა აღრიცხვას, რომელიც გადის, სრულდება, შემდეგ გვაწვდიან ამ პროგრამებს და შესაბამისად მოგვაწვდიან სიტყვაზე 10 ნაწარმოები 100 ლარი, ამ 10 ნაწარმოების კონტექსტში 100 ლარი უნაწილდება. ხოლო სადაც ფიზიკურად შეუძლებელია მოგვაწოდონ ასეთი პროგრამა, მაშინ ასეთი თანხები შემოდის და ისევ ესეც კალათის პრინციპია, რაც უცხოეთში მოქმედებს. ნებისმიერი ასეთი ტიპის მოსარგებლობიდან შეგროვებული ჰონორარი იღება მთლიანად და ყველა რადიოსგან შემოსავალ, ასე ვთქვათ, შემოსულ პლეილისტებზე ედება, ანუ ნაწილდება. თუ არის დავუშვათ სხვადასხვა ტიპის მოსარგებლო, სხვადასხვა რესტორანი, ქართული, უცხოური და ასე შემდეგ, ნუ რადიოც ბუნებრივია არის სხვადასხვა გემოვნების. ასე რომ ივარაუდება, რომ რადიო სხვადასხვა რადიოში საქართველოში რაც ხეს, სხვადასხვა მოქმედებს თუ არა ეს, ანუ ეს ტარიფი იმ შემთხვევაში თუ დაწესებულება სარგებლობს სიტყვა Spotify-ით ან რაღაცა ონლაინ პროგრამით, iTunes-ით, რაშიც უკვე რის სანაცვლოდაც უკვე იხდით. ძალიან კაი კითხვა, ზუსტად ეგეც არის მნიშვნელოვანი. ნუ Spotify და iTunes საქართველოში ჯერ არ არის სამწუხაროდ, მაგრამ შემოვა იმედია. VPN-ი შეიძლება დააყენო. ის რა თქმა უნდა სარგებლობს მხოლოდ პირადი სარგებლობისთვის. ანუ ჩვენ არის ასეთი მოსაზრება, რომ ლიცენზირებულ დისკს თუ შეიძლება, ის დისკი შენია და ის სიმღერები შენია, სადაც ეგ არავითარ შემთხვევაში მხოლოდ პირადი მოსარგებლობა. გათვალისწინებული იქნა თუ არა ნათია თქვენი კვლევის შედეგად მომზადებული ის რეკომენდაციები? ცხადია, რომ ეს იყო პროცესი, რომელსაც გადიოდით რამდენიმე კვირის განმავლობაში და ძირითადად რომელი გამოცდილება იქნა გაზიარებული საბოლოო შეთანხმებამდე? ჩვენმა კვლევამ აჩვენა ის, რომ საერთაშორისო მასშტაბით არ არსებობს რაღაც ერთიანი პრაქტიკა. ყველა ქვეყანას აქვს თავის განსხვავებული ტარიფების სისტემა, საკმაოდ კომპლექსური. თავდაპირველ ეტაპზე ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ასეთი კომპლექსური სისტემის შემოღება უფრო გაამარტივებდა ბიზნესისთვის საქმიანობას, იმიტომ რომ უფრო ზუსტად გადაიხდიდნენ, აი მაგალითად, როდესაც არის შერეული ტიპის დაწესებულება, მათთვის ანგარიშების პროცესი შედარებით ბუნდოვანი იყო. მაგრამ ამ ეტაპზე საქართველოში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით და ასოციაციის შესაძლებლობების გათვალისწინებით ძნელია ასეთი რთული ტარიფის დარგვა, იმიტომ რომ მისი ადმინისტრირება საკმაოდ რთულია და დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამ ეტაპზე საავტორო ასოციაციამ გაითვალისწინა ჩვენი რიგი შენიშვნები და შეთავაზებები. იყო გაკეთებული სწორედ ეს მასტიმულირებელი შეთავაზება, მაგალითად, როდესაც კომპანია პირველად რეგისტრირდება გადამხდელად, ან საავტორო, ან მომიჯნავე უფლების, მისთვის არსებობს პირველი წლის შეღავათი, თუ მთლიანად გადაიხდეს, თქვათ, ერთი წლის თანხას არის 10%-იანი შეღავათი. და შემდეგ თქვენ ამ სიახლეებით იღებთ პასუხისმგებლობას, რომ არც ისე ბევრი რამდენიმე ათეული ბიზნეს ასოციაციის წევრი იქნება პატიოსანი ამ შემთხვევაში თანამშრომელი იმისათვის, რომ ეს ამ ყველაფერს დაემორჩილოს, მაგრამ რა ხდება სხვა ნაწილზე? ანუ როგორ აპირებთ, რომ შედეგი მიიღოთ და ბიზნესმა უფრო მეტად დაუჭიროს მხარი კანონის დაცვას, ანუ ჩვევის გაჩენას როგორ გეგმავთ? ამისთვის საინფორმაციო კამპანიები გექნებათ თუ რაიმე ფორმით ვთქვათ, იქნებით ჩართულები შუამავლის როლში, იმისთვის რომ გადასახადები იყოს გადახდელი? პირველ რიგში ვალდებულება რაღაც ცოტა ისე მკვეთრად ნათქვამია, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა, ეს იქნება საინფორმაციო კამპანიის სახით. ჩვენ მივაწვდით ჩვენ წევრებს ინფორმაციას ამის შესახებ, ასევე ჩვენ ვიქნებით მედიატორი ამ პროცესში, დავამყარებთ მათთან კომუნიკაციას, მივაწოდებთ სხვადასხვა ინფორმაციას, სიახლეებს და შევეცდებით მაქსიმალურად გაიგონ მათ ამ. რა არის მთავარი გზავნილი? ეს ის რომ ეს თანხა ჰაერში არ მიდის, ანუ რა კითხვების არსებობა და სლოგანი, ჩვენი სლოგანი, რომ ბიზნესი არის ხელოვნებისთვის. ანუ ზუსტად ბიზნესი რომ ერთიანდება ხელოვნებისთვის, ეს არის ჩვენი მთავარი მესიჯი. ამბავია კიდე რა ხდება საკლუბო კლუბების შემთხვევაში, იმიტომ რომ იქ დიჯეები ხმარობენ 9 სიმღერას პარალელურად, რომელიც გადაყავთ, გადმოყავთ და თითოეულისთვის რო იხადონ, კლუბი შეიძლება დაიხუროს უბრალოდ. ხო, ბუნებრივია, თითოეული სიმღერისთვის არსად არ ხდება გადახდა, ანუ ტარიფი არასდროს არ არის დამოკიდებული გამოყენებული ნაწარმოების რაოდენობაზე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია მსგავსი რამ დაითვალო ნებისმიერი ტიპის მოსარგებლებთან ურთიერთობაში. კლუბებს რაც შეეხება, კლუბებს, ანუ ზოგადად კანონში არის ასეთი მითითება და ლოგიკურიც არის, რომ როდესაც ხარ მოსარგებლე, თვითონ ნაწარმოებ, ანუ რას იყენებ, ბუნებრივია შენ უნდა იცოდე და არა მე მესამე პირმა, ხო, ბუნებრივია. შესაბამისად, იმ ინფორმაციას, რასაც იყენებ, წარმოადგენ შენ ჩემთან საავტორო უფლებათა ასოციაციასთან, მაგრამ შეღავათები კლუბის კუთხით ასევე განხორციელდა, ასევე გაიზარდა, ასე ვთქვათ, კატეგორიზაცია, ანუ თუ დაუშვათ იყო ამ კვადრატულ მეტრამდე და მერე ყოველ მეტრზე მოხდებოდა გარკვეული სიტყვაზე 50 თეთრი, ისიც განახევრდა და პლუს 30%-იანი დისკაუნტი. რამდენი უწევს კლუბს სიტყვაზე საშუალო მოცულობას? საშუალო მოცულობის კლუბს დაახლოებით 300 ლარი უწევს თვეში, რაც არ დააქცევს. მადლობა დიდი. საინტერესო იყო და ეს პროცესი იქნება კიდევ თქვენი მუდმივი კომუნიკაცია გასაგებია ბიზნეს ასოციაციისა? გრძელვადიანი პროცესია. გრძელვადიანი პროცესი. კარგი. ნათია ბანცური, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ეკონომისტი და მირიან კულულაშვილი, საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის დირექტორის მოადგილე. წარმატებებს გისურვებთ. იმედია ბენეფიციარებიც და ბიზნესიც კმაყოფილი დარჩება ამ თანამშრომლობით. ჩვენ ახლა მოკლე პაუზაზე უნდა გავიდეთ. მე მგონი რეკლამის დროც არის და სულ მალე უკვე საკმაოდ საინტერესო თემით და ერთგვარი ექსპერიმენტითაც დაგებრუნდებით. რაში მდგომარეობს ექსპერიმენტი, ამას პირადად წარმოგიდგენთ. დიდი მადლობა. 1945 წლის 20 ივლისს ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი ამტკიცებს ბრეტონ ვუდსის შეთანხმებას, რომლის მიხედვითაც შეიქმნა ფულადი ურთიერთობებისა და სავაჭრო ანგარიშგებების საერთაშორისო სისტემა. ამ სისტემამ საფუძველი ჩაუყარა ისეთ ორგანიზაციებს, როგორიცაა რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკი და საერთაშორისო სავალუტო ფონდი. დოლარი გახდა საერთაშორისო ფულის ერთ-ერთი სახეობა ოქროსთან ერთად. ეს იყო გარდამავალი ეტაპი ოქროს სტანდარტიდან თავისუფალ კონვერტაციამდე მოთხოვნისა და მიწოდების საფუძველზე. ის სისტემის მთავარი შემოქმედი და იდეოლოგი იყო ჯონ მეინარდ კეინსი. 2003 წლის 20 ივლისს ვაცლავ ჰაველი, ჩეხეთის ყველაზე პოპულარული პრეზიდენტი და გავლენიანი პოლიტიკური ფიგურა, ასრულებს საკუთარ მოვალეობას და ქვეყნის მმართველობის პოსტს ტოვებს. ჰაველი იყო ჩეხოსლოვაკიის მეათე და უკანასკნელი პრეზიდენტი 1989-92 წლებში და ჩეხეთის პირველი პრეზიდენტი 1993-2003 წლებში. ვაცლავ ჰაველი წარმატებული დრამატურგი და ესეისტიც გახლდათ. დაწერილი აქვს 20-ზე მეტი პიესა და რამდენიმე თხზულება, რომელიც მრავალ ენაზეა ნათარგმნი. საქმიანი დილა ბრუნდება პირდაპირ ეთერში, გვიყურებთ TV პირველზე. კომპანია, რომელმაც 3 წელიწადში საქართველოში ქათმის პროდუქციის ბაზრის 50%-ის დაკავება შეძლო, ექსპორტთან დაკავშირებით მას მაინც პრობლემები აქვს. BMG-ის კითხველებმა ალბათ იცით უკვე და გეცნოთ ეს ისტორია, რომელიც ბიუ-ბიუს გეგმებსა და პრობლემებთან დაკავშირებულ სიახლეებს უკავშირდება. მისი ავტორი იყო, არის და კარგა ხანი ჩვენი ავტორიც და ბევრ სხვა ამპლუაში იქნება სალომე მეცხვარიშვილი, რომელიც ჩვენი მკითხველისა და მაყურებლის განებივრებას ნამდვილად საინტერესო ამბებით ხშირად ახერხებს. დღეს მე მაქვს პატივი საქმიან დილაში თავად სალომეს დაუთმო ეთერი. არ მალავ, ერთგვარ ექსპერიმენტსაც აქვს ადგილი, მე მიყვარს ესეთი ექსპერიმენტები. ყველა ჩემს გამორჩეულ პარტნიორთან და გუნდის წევრთან და დარწმუნებული ვარ ამ თავის პირველ ლაივ ეთერს one-to-one-ის რეჟიმში სალომე ბრწყინვალედ გაუძღვება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მას საკმაოდ გამოცდილი ბიზნესმენი, აი როგორი რესპონდენტი იქნება სულ ეხლავე ვნახავთ. კომპანია ჩირინას, იგივე BioBios მართველი პარტნიორი და დამფუძნებელი, ბატონი რევაზ ვაშაკიძე სტუმრობს მას. დანარჩენი სალომე წარმატებებს გისურვებთ და ბედნიერი დღე. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი, მოგესალმებით თქვენ და საქმიანი დილის მაყურებელს. დილას, რა თქმა უნდა, ვიწყებთ საქმიანად, როგორც ყოველთვის და უნდა ითქვას, რომ წლებია მეფრინველეობის ბიზნესის სფეროს დღეგესგან გათავისუფლებას ითხოვს, რასაც ამ დრომდე ვერ მიაღწია. სწორედ ამ საკითხით დავიწყებ საუბარს ჩვენ სტუმართან, საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მეფრინველეობის საწარმოს ჩირინას ხელმძღვანელ თანადამფუძნებელ რევაზ ვაშაკიძესთან. ბატონ რევაზ, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდით პირდაპირ გადავიდეთ აი ამ საკითხზე. რატომ არის დარგისთვის მნიშვნელოვანი დღეს დღეგესგან გათავისუფლება? დილამშვიდობისა, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მთავარი სანამ უშუალოდ დავიწყებ, ორი სიტყვით მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ცილის პროდუქტი ადამიანისათვის აუცილებელი არის. როდესაც ადამიანში ცილის ნაკლებობა არის, მაშინ ხდება ადამიანის არასრული განვითარება და მე უფრო მეტსაც გეტყვით გონებრივი ჩამორჩენაც. სადღეისოდ საქართველოში მოხმარება ქათმის ხორცი შეადგენს ერთ სულ ადამიანზე დაახლოებით 12 კილოგრამს წლის განმავლობაში, რაც არის ძალიან მცირე. ძალიან მცირე არის. დაახლოებით 2012-2013 წელს ჩვენ გადავწყვიტეთ და მწყობში შევიყვანეთ ახალი ვერტიკალურად ინტეგრირებული კომპლექსი, რომელიც მე მინდა გითხრათ, რომ არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ ამიერკავკასიაში არის ყველაზე დიდი. და მოყოლებული იმ დღიდან ჩვენ როდესაც დავიწყეთ ბაზრის ანალიზი, აღმოჩნდა, რომ მყიდველობითი უნარიანობა მოსახლეობის ფაქტიურად ქათამს ყიდულობს, სიმართლე რო ვთქვათ, შედარებით დაბალ შეძლებული ადამიანი, იმიტომ სხვა ცილის წყარო მას არ აქვს. და დაახლოებით 13 წლიდან დღემდე საშუალო ადამიანი რამდენად ყიდულობს ერთ ხორცს, დღითი დღე იკლებს. მე არ ვიცი სტატისტიკა იძახის თუ ჩვენთან ეკონომიკა იცება, მაგრამ ადამიანის მყიდველობითი უნარიანობა ეცემა და ეცემა. რაც შეეხება უშუალოდ პრობლემას, აი მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი საწარმო არის, მაინც აქვს გარკვეული შენიშვნები და პრობლემები, ასე ვთქვათ, და ერთ-ერთი არის, როგორც ვთქვით, დღეგესგან გათავისუფლება. რას აძლევს ეს სფეროს? ესე იგი, რას აძლევს ეს სფეროს? უნდა გითხრათ, რომ ორგანიზაცია დღედეს თვითონ არ ღებდა უხთის ბიუჯეტს. ეს მთავარი უნდა იყო და ჩვენ როდესაც ვბეგრავთ ქათამს ან პურს, ან რაღაც ესეთ პროდუქტებს, უნდა მხედველობაში მივიღოთ ჩვენ ყველაზე გაჭირვებული ხალხიდან ვიღებთ ამ გადასახადს. გადასახადს იხდის ფაქტიურად საბოლოო მომხმარებელი. და განთავისუფლების შემთხვევაში რა მოხდება? მოხდება, რომ მყიდველობითი უნარიანობა გაიზრდება, ეს ჩვენ საშუალებას მოხსნებს მკვეთრად გავზარდოთ წარმოების საშუალებები და ბაზარს მივაწოდოთ მეტი ხორცი. სადღეისოდ არის ფაქტიურად გაჯერება, იმიტომ რომ ადამიანს მეტის გადახდა არ შეუძლია და გამომდინარე იქიდან ჩვენ მაგალითად თვეში შეგვიძლია 1400 ტონა ხორცი ვაწარმოოთ და ჩვენ ვაწარმოებთ 1200 ტონას. იმიტომ მყიდველობითი უნარიანობა არის ძალიან დაქვეითებული. ამიტომ ჩვენ მიმართეთ მთავრობას, პარლამენტსაც და ნუ შეპირებები არის, მაგრამ რეალურად ეს არ ხდება. თქვენი აზრით რატომ არ იღებს აი ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მთავრობა? პოლიტიკურ ეხლა მე გეტყვით ერთ რაღაცას, შეხედეთ, არ იღებს, რატომ არ იღებს? იმიტომ რომ ფაქტიურად მთავრობას არ უნდა ეს შემოსავალი გაუშვას ხელიდან. არის ეს ის მოცულობა, რომ არ უგირს თქვათ დარგის გათავისუფლება? მოცულობაზე არ არის საუბარი, რომ საქმე ის არის, რომ როდესაც მიდიხარ თხოვნით, ყოველთვის ღებულობ ასეთ პასუხს, ვთქვათ, არ უნდა, რასაკვირველია და ყველა ის მოაქვს მიზეზი, მრავალი მიზეზი მოაქვთ, ან ვტო-სთან დაკავშირებით, ან ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით. რაც ჩემი აზრით ეგ მართებული არ არის, იმიტომ არ გამოდის უშუალოდ მოსახლეობის ინტერესებიდან. ხა ჩვენ ეს ბიზნესი მე დავიწყე, იმიტომ რომ ეს იყო ფაქტიურად ყველაზე გაჭირვებული ადამიანისთვის დაკმაყოფილება. ჩვენ გარდა ამისა ვაპირებდით ინდაურის ხორცის წარმოებას და ისიც სადღეისოდ შეჩერებული არის. რატომ ეს ისევ მყიდველუნარიანობის პრობლემა არის? მყიდველუნარიანობის პრობლემა არის. ეხლა ჩვენ შეგვიძლია რასაკვირველია დავიწყოთ ექსპორტზე გატანა და მაგალითად წელს უკვე დავიწყეთ აზერბაიჯანში გატანა ხორცის, რაც ჩემი აზრით დადებითი მოვლენა არ არის. რატომ არ არის დადებითი მოვლენა? იმიტომ რომ მოსახლეობას ვერ ყიდულობს ამ ხორცს და ფაქტიურად იმიტომ რომ ფული არ აქვს. და ფული დაახლოებით რო იცოდეთ, საშუალოდ ქაცმის ხორცი დღეს არის 5-დან 6 ლარამდე. დაახლოებით აი 2013-ში ჩვენ რო გამოვიდეთ ბაზარზე, დაახლოებით იყო 9-დან 12 ლარამდე ქაცმის ხორცი. და ეს ეს თქვენი დამსახურებაა ერთგვარად ფასისკლება ახალი კონკურენტის ჩვენი დამსახურება არის გამომდინარე იქიდან ჩვენ უარი ვთქვით გაყინულ ქათამზე გაყიდვა და ჩვენი ძირითადი ტრენდი არის ნედლი ქათმის გაყიდვა. ნედლი ქათმა თქვენს გარს ის ერთ-ორ დღეზე მეც ვერ გააჩერებ. ამიტომ უნდა გაყიდოთ იმ ფასად, რა ფასაც ხალხი ყიდულობს, გასაგები არა. და ამ პერიოდში თქვათ თქვენ თუ გახსოვთ, არ ვიცი, დიდი რაოდენობით შემოდიოდა ბრაზილიიდან დათვებით თვეში 350 ტონა, უკრაინიდან შემოდიოდა დაახლოებით 400 ტონა ხორცი, ქათმის ხორცი, ევროპიდან 100 ტონა და სადღეისოდ ბრაზილიიდან აღარაფერი აღარ შემოდის, უკრაინიდან შემოდის დაახლოებით 40-50 ტონა და ევროპიდან დაახლოებით 20 ტონა. თქვენ ახსენეთ ექსპორტი აზერბაიჯანში. თუმცა სხვა მიმართულებით გაქვთ პრობლემები, როგორც მე ვიცი. აი რას გულისხმობთ ამაში, იმიტომ რომ ითვლება რომ საქართველო არის ღია ეკონომიკა, გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებებზე ნაწილობრივ მოლაპარაკებები, ნაწილობრივ ძალაშია შესული. აი რატომ არის თქვენთვის ეს პრობლემა? მთავარ პრობლემას გეტყვით. ჩვენი კომპანია ეს არც ისე დიდია გეტყვით, მაგრამ დაახლოებით თვეში ჩვენ ვიხდით 1,400,000 ლარს, სხვადასხვა გადასახადებს. ეს არის საშემოსავლო, ეს არის ქონები, დღედეს გადასახადი და ავიღოთ დიდი მომხმარებელი, თქვათ საქართველოს ჯარი. საქართველოს ჯარს ფაქტიურად ასე უხეშად რო თქვათ, ჩვენ ვინახავთ და საქართველოს ჯარი მიდის და სადღაც ყიდულობს, ასე პირდაპირ გეტყვით, გაფუჭებულ ბარკლებს. და მე შევთავაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია გვაქვს საშუალება საქართველოს ნებისმიერ წერტილში ნებისმიერ დროს მივაწოდოთ ქათმის ხორცი, ნედლი, რომ ადამიანმა ჭამოს. ემას გარდა ამისა დიდი მნიშვნელობა სოციალურ თვალსაზრისით, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩვენმა მუშემა რო იცოდნენ, რომ ჩვენი წარმოებული პროდუქციას ჭამს თქვათ მიერთვიათ ჯარი. გარდა ამისა საქართველოში არის ბევრი პატარა მწარმოებელი, მე გეტყვით, და რომელსაც საშუალებაც მიცემდა არ გაყინული ბარკლები, ამეთ ნედლი ხორცი მიეტანათ ნებისმიერ საქართველოს იმაში. ეს სხვა წარმოებლებისაც გეტყვით, რომ ეს აუცილებელი არის. ნუ ეს არ ხდება. რა პასუხი მიიღეთ აქედან, იმიტომ რომ ეს ჯარის თემა ბოლო პერიოდში აქტუალური გახდა საქონლის ხორცის მიწოდებიდან გამომდინარე. სწორედ BMG იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც შეატყობინა ამის შესახებ მაყურებელს და მკითხველს, რომ აღარ მიიღებს ქართული ჯარი ადგილობრივ წარმოებულ საქონლის ხორცს. გეტყვით, ჩემ მოსაზრებას ხა. ჩვენ თუ სახელმწიფოებრივად ვუდგებით, ჩვენ რასაკვირველია, ჩვენ რასაც მივაწვდით, ესე იგი ჩვენ მე გითხარით, რომ ჩვენ კონკურენტუნარიანი ვართ საქართველოში და არამერთ საქართველოშიც და ეს ორგანიზაცია არ ყიდულობს. პირდაპირ ესე არ ყიდულობს. მის ესე როგორ შეიძლება ხა თქვენ რო ჩადო თქვათ ქათმის ხორცი ხახვთან და კარტოფილთან ერთად შესყიდვის იმაში, ხა მე ხახს ხო არ დავიწყებ ყიდვას. ანუ მორგებული კონკრეტულ კომპანიებზე მორგებული ტენდერები ცხადდება ამას ამბობთ. ჩემი აზრით მორგებული არის და მე უფრო მეტად მეტყვით ალბათ კორუფციულიც არსებობს, რადგან ეს ყველაფერი შესყიდვები ხდება საზღვარგარეთ, იქ ვინ რაც იხდის, როგორ იხდის, რა არის, ხო კონტროლი მაგის შეუძლებელი არის. საკმაოდ სერიოზული განცხადებაა ეხლა თქვენი აზრით. არა, სერიოზული განცხადება არის სერიოზული, იმიტომ რომ ფაქტიურად მე გეტყვით, რომ ჩვენი წარმოება, რომელიც ჩვენ გვაქვს, მსოფლიოში ერთ-ერთი თანამედროვე არის და უმაღლესი დონის არის და ჩვენთან არ ყიდულობენ და მიდიან იქ სხვაგან ყიდულობენ. ეს მე ხო არ ვარ პროკურატურის გამოვიძიო და მაგრამ ნუ ეს ასე არის. ეს ერთი მიზეზი არის რასაკვირველია. მეორე მიზეზი რაც დიდი არის, მაგალითად ეს ყველაფერი რო შემცირდა მაღალი კატეგორიის ქათმის შემოტანა, უცბად დაიწყო იმა თურქეთიდან შემოტანა ბ კატეგორიის ქათმის. ანუ დაბალი ხარისხის. ხო, დაბალი და რა ვიცი, შენ პირდე რომ თითქოს რაღაცა ზომებს მიიღებდნენ, იმიტომ ის საკვები, ის ქათამი იმის თურქეთის ბაზარზე არ გადის და არც სასომხეთში და არც იმაში შედის. გასაგებია, იცით რა მაინტერესებს, გადასახადები ვახსენეთ წეღან ჩვენ და ხშირად მოусმენი ალბათ ჩვენს მაყურებელსაც მეფრინველეობის დარგის ერთ-ერთი კიდევ პრობლემა. ახსენებენ ხოლმე რომ არსებობენ მცირე კომპანიები, რომლებიც გარკვეული მექანიზმებით თავს არიდებენ გადასახადების გადახდას და არასამართლიან პირობებში აყენებენ კეთილსინდისიერ გადამხდელებს. თქვენც ახსენეთ ეს ჩვენთან ინტერვიუში. თქვენი ვერსია როგორია? როგორ ხდება აი ამ რა მექანიზმებით ხდება ეს და რატომ არ წყვეტს ამას ხელისუფლება? ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ეს არის. ნუ ხა, გეტყვით ახლა საქმე რა შემდგომარეობს? არის ბევრი პატარა მწარმოებელი და იქ არის საგადასახადო ხვრელები, თქვათ რომ 200,000 ლარზე ნაკლებს თუ აწარმოებს არ იხდის ზოგადად. ხა იმას რა მნიშვნელობა აქვს? შეიძლება მეორე ნახევარი წლის შემდეგ მეორე ბიზაშვილი და იმის სახელზეა წარმოოს და ის ანუ რამდენიმე კომპანიად იყოფიან ეს მცირე საწარმოები? არ იყოფიან, ეს ბუნებრივად ხდება, დიდი ხანია ხა ეს კი არ მოხდა მაინც და მაინც წელს ეს ფაქტიურად რაც განვითარდა ყველაფერი არის. მასეთივე მდგომარეობაში მძიმეში არის კვერცხის წარმოებიც. ხა ეს ორი პროდუქტი არის პირველადი პროდუქტები, როგორც პური. რატომ არ წყვეტს ამას? ან რატომ ვერ ან არ წყვეტს ამას ხელისუფლება თუ ეს ნამდვილად არსებობს დარგში, ეს პრობლემები? ნუ ინტერესი არ აქვს ხა ვერ გითხრათ ხა ეს. გასაგებია. ინტერესი არ არის ხა როგორ გითხრათ ხა თქვენ რო გითხრათ რაღაცა კომპიუტერების არ აინტერესებთ ახლა რა ვთქვათ არ აინტერესებთ. და კიდევ ერთი კითხვა მაგრამ მე მინდა გითხრათ რომ ქათმის როგორც ხორცის და შემდეგ კვერცხის წარმოება შეიძლება კარგ შემთხვევაში საქართველოსთვის გახდეს როგორც აი ესეთი კომედითი, როგორც არის ნავთობი და სხვა ისეთი პროდუქტები. იმიტომ ამაზე არსებობს მსოფლიო ფასები და შეგიძლია ექსპორტი განახორციელო დიდი მასშტაბებით. ეხლა მე გეტყვით კიდევ ქათამს ან კვერცხა უპირატესობა აქვს იქ, რომ მათი განვითარება მკვეთრად გაიწვევს ხორბლეულის წარმოების განვითარებას, იწვევს სიმიდის წარმოების განვითარებას. მაშინ რატომ არ აქვს ამის ინტერესი, როგორც თქვენ აღნიშნეთ ხელისუფლებას, ამ პრობლემის მოგვარების ინტერესი რატომ არ აქვს, თუ ეკონომიკის ზრდაც დაჩქარდება აი ამ ერთი პრობლემის გადაწყვეტით? არა, თქვენ დაპატიჯეთ ახლა ეს პოლიტიკოსები ხა. მე გეტყვით ჩემ მოსაზრებას, რატომ არ აქვს და რა არის. მე ჩემ გადასახედიდან საერთოდ სოფლის მეურნეობის სამინისტროც გავაუქმებდი და ეკონომიკის სამინისტროც გავაუქმებდი. გამომდინარე მე ეს ისეთი სიტყვები კი არ არის, უბრალოდ როგორ რა ვთქვათ, ეს როდესაც ხალხი ზის და იქ დაახლოებით 200 კაცი ზის, 300 კაცი სამინისტროებში იგონებენ რაღაცებს, რაღაცები უნდა მოიგონონ. გასაგებია რა. და ეს იწვევს უფრო განვითარებას კი არა, უფრო სტაგნაციას, როგორც წესი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე თქვენ გპირდებით, რომ კიდევ ერთხელ დააყენებს აი ამ პრობლემებს საქმის კურსი დღის ეთერში. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მწარმოებლის ქათამს გულისხმობ, ჩირინას ხელმძღვანელი რევაზ ვაშაკიძე. ძალიან დიდი მადლობა მას. მადლობა სალომეს, მადლობა ბატონ რევაზ, ნამდვილად საინტერესო ინტერვიუსათვის და ნამდვილად ბევრი პრობლემის წარმოჩენისთვის, რომთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, BMG-ს კითხველს, ჩვენს მაყურებელს და საქმის კურსის მაყურებელს მომავალშიც განახლებული ინფორმაცია აუცილებლად ექნება. ახლა მცირე სარეკლამო პაუზის დრო გვაქვს საქმიან თლაში და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ საუბარს არნაკლებ საინტერესო და საკმაოდ აქტუალურ თემაზე. ერთ-ერთი კომპანიამ პერსონალურ მონაცემებთა დაცვის ინსპექტორის აპარატში გამოსასვლელ ოთახებში ვიდეო თვალთვალის წარმოებისათვის 2000 ლარი დაჯარიმდა. ინსპექტორების შედეგად დადგინდა, რომ კომპანია ნამდვილად ახორციელებდა ვიდეო თვალთვალს სავაჭრო ობიექტების ქსელში ქალი თანამშრომლებისათვის განკუთვნილ გამოსასვლელ ოთახებში. კომპანიას გამოსასვლელ ოთახებში ვიდეო თვალთვალის დაუყოვნებლივ შეწყვეტა და ამ ჩანაწერების განადგურება დაევალა. თავის მხრივ მედიაში კომენტარებისას კომპანიის მხრიდან განმარტებული იყო, რომ სათვალთვალო კამერები პერსონალის ნივთების უსაფრთხო დაცვისთვის იყო გამოყენებული და უშუალოდ გამოსაცვლელი სივრცე კამერების თვალთახედვის მიღმა იყო. სად შეიძლება კამერების დამონტაჟება და როგორ უნდა დაიცვან კომპანიებმა ერთის მხრივ უსაფრთხოება და მეორეს მხრივ თანამშრომელთა უფლებები, ამ თემაზე გავაგრძელებთ უკვე სტუმართან საუბარს. ნიკოლოზ ბრეგვაძეს, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის მოადგილეს მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილით ჩვენთან ერთად. პრინციპში ერთი кейსი უკვე მაყურებელისთვის ცნობილი არის, რომელიც უკავშირდება საკმაოდ ხმაურიან საქმეს და აქვე მაყურებელს ის არგუმენტიც გავაცანი, რომელიც ამ კომპანიის ხელმძღვანელის მხრიდან იყო გაჟღერებული, რომელიც ამბობს, რომ კამერების აუცილებლობა განაპირობა პერსონალის ნივთების დაცვისთვის საჭირო ამ შემთხვევაში უსაფრთხოებამ. შეიძლება თუ არა გამოსაცვლელ ოთახში იყოს კამერა, თუ კი არგუმენტი არის ისეთი, როგორიც იყო ამ შემთხვევაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აღნიშნული არგუმენტი ვერ იქნება გაზიარებული იქიდან გამომდინარე, რომ კანონი, მოქმედი კანონმდებლობა პირდაპირ კრძალავს გამოსაცვლელ და ჰიგიენისთვის განკუთვნილ ოთახებში ვიდეო სათვალთვალო სისტემების დამონტაჟებას ნებისმიერი მიზნით, არ აქვს მნიშვნელობა ეს უსაფრთხოების მიზნით ხდება, საკუთრების დაცვის თუ ასე შემდეგ, უბრალოდ კანონი ამბობს, რომ ამ ორ სივრცეში ცალსახად აკრძალულია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ სხვა სივრცეებშიც ასევე შესაძლებელი არის, რომ რაღაც გარკვეული ცალსახა მიდგომა რომ შესაძლებელია იყოს. კანონი ამბობს, რომ ზოგადად ყველგან შეიძლება კამერების დაყენება, ნუ გარდა ამ ორი სივრცისა, თუმცა უნდა იქნეს დაცული გარკვეული პრინციპები ადეკვატურობის და პროპორციულობის, რაც გულისხმობს რას, რომ მაგალითად ეხლა ისეთ სივრცეში, სადაც უსაფრთხოების დაცვის სხვა ზომები არის გამოყენებული, მაგალითად დაცვის სამსახური არის განთავსებული, თქვათ, რაღაც სხვადასხვა ზომებია და თქვათ გადასარჩენის სიკეთე ისეთი დიდი არ არის, თქვათ, რომ კამერის დაყენების საჭიროება იყოს, ამბობს, რომ შესაძლებელია თვითონ მონაცემთა დამუშავებელმა, ანუ ორგანიზაციამ შეაფასოს, უნდა თუ არა კონკრეტულ სივრცეში კამერების განთავსება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ როდესაც შევისწავლეთ, რეალურად აღმოჩნდა, რომ კომპანიის ერთ-ერთ სივრცეში, აი როგორც აღნიშნეთ, გამოსაცვლელ ოთახებში, ქალთა გამოსაცვლელ ოთახებში იყო დამონტაჟებული სათვალთვალო კამერები და ხედვის არეალში ექცეოდა არა მხოლოდ ის სივრცე, ვთქვათ, კარადები, სადაც პირადი ნივთების შენახვა ხდებოდა, არამედ ხდებოდა თვითონ თანამშრომლები უშუალოდ გამოცვლის, ტანსაცმლის გამოცვლის პროცესში. ეს მიჩნეული იქნა ჩვენი მხრიდან მოქმედი კანონმდებლობის დარღვევა. იყო თუ არა გაფრთხილება კამერის არსებობის შესახებ? კამერის არსებობის შესახებ, გამომდინარე იქიდან ყველაფერს თავი დავანებო, თვითონ კამერის არსებობის ფაქტი, ვინაიდან ფარული კამერა არ არის, თვითონ უკვე გარკვეულ ინფორმაციას აძლევს მომხმარებელს, უკვე იქ სტიკერის გამოკვრასთან დაკავშირებით. თუმცა ეს არაფერს არ ცვლიდა, ვინაიდან ინფორმირებულობა არ ნიშნავს, რომ თქვა ჩვენი უფლებები, კანონით გარანტირებული უფლებები დაცული არის და ამ მიზნით ჩვენ მივიჩნიეთ ეს დარღვევად, კომპანიას მიუთითეთ აღნიშნული შესახებ და დაუვალეთ, რომ მოახდინოს აღნიშნული სისტემების დემონტაჟი გამოსაცვლელი ოთახებიდან და მოპოვებული ჩანაწერების, ანუ დღემდე რაც აქვს მოპოვებული ჩანაწერების განადგურება დაუყოვნებლივ. ეს ერთი ჯარიმა გადაუხადა სახელმწიფოს, ხო? უშუალოდ ის ადამიანები, ვინც დაზარალდნენ ამით, რამე საკანონმდებლო მექანიზმი არის, რომ სიტყვაზე 2000 ლარი არ არის დიდი პრევენცია პირდაპირ, ეს 2000 ლარი ყველა საშუალო და დიდ ბიზნესს შეუძლია გადაიხადოს, ძალიან არ დაამძიმებს ესეთი ბეგარა. რამე სხვა საკანონმდებლო მექანიზმი თუ არის, რომ ვიცით, რომ ეს არის მაქსიმალური თანხა, რაც შეეძლო სახელმწიფოს მოეთხოვა ამ დარღვევისთვის. კიდევ მამოტივირებელი რამე არის, რომ უფრო ეთიკური ნორმები დაიცვან. ეხლა როდესაც აი ამ შედეგს უკვე საზოგადოებაში ვთქვათ გამოთქმული მოსაზრებების შესაბამისად ახლა ჩვენც ვადევნებით, ნამდვილად შეიძლება ერთის მხრივ 2000 ლარიანი სანქცია იყოს ვთქვათ კონკრეტულ შემთხვევაში შედარებით მცირედ მიჩნეული, თუმცა მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით, ანუ აი პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონი რას აწესებს, სანქციები არის ყველასთვის ერთგვაროვანი. იქ შეიძლება პატარა კომპანიაც მოხვდეს, ვთქვათ, შეიძლება მცირე საწარმოც მოხვდეს დაჯარიმების, ესე რომ ვთქვათ, ჭრილში და ასევე მსხვილიც. აქედან გამომდინარე კანონმა მკაფიოდ განსაზღვრა, რომ სანქციები არის ეს დიდისთვისაც და მცირესთვისაც, შეიძლება როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახლა დიდისთვის ეს არაფერს არ ნიშნავდეს, მაგრამ მცირე კომპანიებისთვის ჩვენ გვქონდა შემთხვევა, როდესაც მაგალითად პირდაპირ მარკეტინგის განხორციელებაზე ერთ-ერთი წვრილი სასწავლო დაწესებულებისთვის 3000 ლარიანი ჯარიმა საკმაოდ დიდად იყო და ვთქვათ რაღაც მისთვის გარკვეული ფინანსური ტვირთი იყო. თუმცა აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ მთავარი მომენტი არა იმდენად ჯარიმის, ესე რომ ვთქვათ, რეაქციული ბუნება არის, არამედ არის ზუსტად აი ის პრევენცია, აი რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ შემდგომში ამის განმეორება აღარ მოხდეს იმავე კომპანიაში. რეალურად ეხლა დამეთანხმებით თქვენ, რომ ეხლა როდესაც ამგვარი შემთხვევა დგება არც ერთ კომპანიას, განსაკუთრებით რომელიც რეპუტაციაზე და ვთქვათ მომხმარებლისადმი სანდოობაზე ზრუნავს, ნამდვილად არ აქვს სურვილი გარკვეული წინასწარ განუზრახველი მიზნებიდან გამომდინარე რეპუტაცია შეილახოს ამგვარი შემთხვევებით. შესაბამისად შესაძლებელი არის თავისუფლად და ჩვენც ხშირად ვიმედოვნებთ და ვთქვათ კონსულტაციების დროს, როდესაც კერძო სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან მოდიან და განუმარტავთ ხოლმე მთელ რიგ საკითხებს და რეალურად შეფასება შესაძლოა მათ მხარეს მოხდეს თავისუფლად, რომ იცით რა, მეც ხო არ ვდგავარ ამგვარი საფრთხის წინაშე, ანუ ხომ არ მაქვს ისეთი რამე გაკეთებული, რომელიც უშუალოდ დაზარალებულს თუ შეუძლია რაიმე კომპენსაცია მიიღოს ამის. დაზარალებულის შემთხვევაში უკვე აქ ერთვება სამოქალაქო კანონმდებლობა. შესაძლებელი არის, რომ თითოეულმა დასაქმებულმა და დაინტერესებულმა პირმა, მოდი ესე ვთქვათ, მიმართოს უკვე სასამართლოს სამოქალაქო წესი და მოითხოვოს ზიანის ანაზღაურება, იმ მორალური იქნება თუ ვთქვათ ფაქტობრივად მიყენებული, უკვე იქ დაასაბუთოს, გამიადგა და მოითხოვოს კომპენსაცია ამ კომპანიისგან. უკვე ამ შემთხვევაში სასამართლო ინდივიდუალურად ამ პირის ჭრილში შეაფასებს ზიანის ოდენობას. თქვენ ახსენეთ კონსულტაციები, რამდენად არსებობს შესაძლებლობა, კი ვნახე პრინციპში ის ჩარჩო, რომელიც ყველა კომპანიისათვის შესაძლოა გახდეს სახელმძღვანელო, სად შეიძლება კამერის დამონტაჟება, რა პირობების გათვალისწინებით და რა გაფრთხილების ვთქვათ ვალდებულებით, მაგრამ შესაძლოა თუ არა ინდივიდუალური განხილვებით და თქვენ რამდენად ხართ ჩართული და რამდენად აქტიურია თავად ბიზნესი პერსონალური მომართვებით იმისათვის, რომ უშუალოდ ან ადგილზე მიიღოთ ინფორმაცია, ან მათ მიაწოდოთ პირიქით რეკომენდაციები, სად შეიძლება რომ დამონტაჟდეს კამერები და თავიდან იყოს აერდებული დარღვევები. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი აპარატის 4 წელია უკვე არსებობს, კერძო სექტორთან საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობთ, განსაკუთრებით დიდი კომპანიები აქტიურობენ ჩვენდამი მომართვიანობის კუთხით და ეს ბუნებრივიც არის, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ ბევრი ბიზნეს პროცესი ან რაღაც გარკვეულ მოდიფიცირებას საჭიროებს, ან ვთქვათ ახლის დანერგვა ხდება და გამომდინარე იქიდან, რომ ხელახლა არ უნდა გადააწყონ სისტემები თავიდანვე ჯობს სწორი მიმართულებით წასვლა. ამ გზით, ამ მიმართულებით კონკრეტულად ვიდეო თვალთვალთან მიმართებაში შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი მხრიდან საკმაოდ ბევრი ღონისძიება იქნა გატარებული, არა მარტო მსხვილი კომპანიების ჭრილში, მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო ერთ-ერთ მეტროსადგურთან არსებული წვრილი სავაჭრო პუნქტები, როდესაც ჩვენ ნახეთ, რომ აი ელემენტარული პატარა მცირე დარღვევა შეიძლება ჩაითვალოს, თუმცა კანონის მოთხოვნა, რომ გამოთხილებელი ნიშნები ვიდეო თვალთვალის შესახებ არ იყო გამოკრული. და ჩვენ ანუ ნაცვლად იმისა, რომ თქვათ აი რაღაც რეაქციულად, ანუ დაგვეჯარიმებინა მცირე საწარმოები, გაუგზავნეთ წერილობითი სათითაოდ მიმართვა და შევატყობინეთ კანონის აღნიშნული ვალდებულების შესახებ, იმიტომ რომ შესაძლებელია მათ ახლა ამის შესახებ დეტალურად ინფორმაცია არც ქონოდათ, თუმცა არ ცოდნა კანონის არანთავისუფლებთ მას შესაბამისი პასუხისმგებლობისგან და გაუგზავნეთ ეს პრევენციულად და თითქმის ყველა მათგანმა 99%-მა მოახდინა პირველივე კვირაში აღნიშნული სტიკერების განთავსება. დარჩენილმა უკვე შემდგომ კვირებშიც მოახდინეს. რაც შეეხება დიდ კომპანიებს, ჩვენ ჩვენი ინიციატივით ვამოწმებთ და გასულ წელს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ვიდეო თვალთვალის ჭრილში იყო მსხვილი სასტუმრო ქსელების შემოწმება ამ მიმართულებით, თუ სად იყო ვიდეო კამერები განთავსებული, რამდენად საჭირო არის მაგალითად იგივე დერეფანში, გამოსაცვლელ ოთახში არა, მაგრამ ეს ნაწილი, ანუ საჭიროანება დართულია იმისათვის, აი ჩვენც რომ მოხვდებით ადამიანები, რომელიც მომხმარებლები ვართ და არა მფლობელები, სად შეგვიძლია გავანაცხადოთ პრეტენზია კამერის არსებობაზე ან არარსებობაზე? პირველ რიგში თუ ესე რომ ვთქვათ, ორგანიზაციის ჭრილში შევხედავთ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ პროპორციულობის და ადეკვატურობის საკითხი იქნა შეფასებული, რა მიზნით გვჭირდება, ამ მიზნის მიღწევა სხვა საშუალებით ხომ არ არის შესაძლებელი და თუ ეს ყველაფერი ვთქვათ გამორიცხული არის, უკვე შემდგომ ვიფიქროთ კამერის დაყენებას და ეს კამერაც უნდა იყოს ადეკვატური მონაცემების. ეხლა დამეთანხმებით, რომ რაღაცა ტერიტორიის გაკონტროლებას არ ჭირდება რაღაც ძალიან მაღალი, ესე რომ ვთქვათ, მონაცემების მქონე ვიდეო სათვალთვალო სისტემები, სისტემის დაყენება, რომელსაც რაღაც ზუმის სერიოზული შესაძლებლობები აქვს და ასე შემდეგ. ანუ აი ეს ადეკვატურობა და პროპორციულობა უნდა იყოს აქაც დაცული, თუ რა გარჩევადობის კამერა შეიძლება იყოს საჭირო. ერთი მომხმარებლის კუთხით, ასევე ის ორგანიზაციის კუთხით ასევე მნიშვნელოვანია, რომ თუ ჩვენ იმ პერიმეტრზე ჩვენი დასაქმებული პირები, ანუ თანამშრომლები გადაადგილდებიან, ისინი იყვნენ ყველა წერილობით გაფრთხილებული აღნიშნული შესახებ და ასევე მნიშვნელოვანი არის გამოკრული იქნეს უკვე თუ მომხმარებლებიც ხვდებიან აღნიშნულ სივრცეში შესაბამისი გამაფრთხილებელი ნიშანი, ეგრეთ წოდებული სტიკერი და ამის შესახებ უკვე მომხმარებელსაც ჰქონდეს წარმოდგენა, რომ სადღაც აი კამერას არ დავაკვირდი, ვერ დავინახეს, პრობლემა არ ქონდეს. დამატებით თითოეულ მოქალაქეს შეუძლია ნებისმიერ მონაცემთან დამუშავებულ ორგანიზაციას, კერძოს თუ საჯაროს მიმართოს წერილობით და მოითხოვოს, თქვათ, ასევე მის შესახებ არსებული მონაცემები და ეს თქვათ მიზნობრიობის საჭიროების შესახებ. თუ ამაზეც ორგანიზაცია თქვათ არ რეაგირებს და 10 დღის ვადაში არ გასცემს პასუხს, უკვე ნებისმიერ დარღვევასთან დაკავშირებით იქნება ეს ვიდეო სათვალთვალო სისტემასთან დაკავშირებით თუ სხვა, ნებისმიერ პირს შეუძლია მოგმართოს და ჩვენთან მომართვა ადრეც აღმინიშნავს არაერთ გზის და ეხლაც შევეცდები გავიმეორო, ორი გზითაა შესაძლებელი წერილობითი ფორმით ვაჩნაძის ქუჩა ნომერი 7 ქალაქი თბილისი და ასევე ჩვენს ვებგვერდზე პერსონალ დატა.g არის ელექტრონული განცხადის ფორმები და დისტანციურად შეუძლია ნებისმიერ მსურველს მოგვაწოდოს ინფორმაცია. დამატებით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს მობილური აპლიკაცია Inspect 2, რომლის მეშვეობითაც თითოეულ მოქალაქეს შეუძლია მარტივად გაიაროს, ჩამოტვირთოს შესაბამისი მაღაზიებიდან, ელექტრონული მაღაზიებიდან, ეს Stories, Google Store-დან და მოახდინოს დარღვევის დაფიქსირება. მაგალითად, თქვენ თუ გადაადგილდებით ან მაღაზიაში ხართ, ან კაფეში შესული, დაინახეთ, სადაც კამერა არის და სტიკერი არ არის განთავსებული, შეგიძლიათ გადავღოთ ფოტოსურათი, რომელიც აიტვირთება ჩვენ სისტემაში და მიუთითოთ შესაბამისი დარღვევის ადგილმდებარეობის მიხედვით. ჩვენ შევისწავლით ამ საკითხს და ის კომპანია მერწმუნეთ დაუცილებლად გაატარებს კანონით გათვალისწინებულ ყველა ღონეს. ეს ყველაფერი ბიზნესის კუთხით, თუმცა ერთი მომენტია, რომ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც პირადი ინფორმაცია გამოიყენება ეგრეთ წოდებული ბლექმეილინგისთვის, ან შანტაჟისთვის და ხშირად პოლიტიკური ანგარიშსწორებებისთვის და ხშირად მოწმეები ვართ, როგორ ხდება ხოლმე ამ კომპრომატებით ომი. თქვენს უწყებას აქვს თუ არა რაიმე ბერკეტი, რომ როცა ეს უკვე არა კომერციული ან ბიზნეს სფეროდან, არამედ საჯარო სახელმწიფო სფეროდან მოდის, რამ გამოძიება მოკლევა ჩაატაროს და თუ ასეა, სიტყვას სახელმწიფოსაც მოსთხოვოს პასუხი. გეტყვით, ზოგადად, აი თქვენაც ახსენეთ, იგივე ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულება ძალიან პირობითად ორ, ესე ვთქვათ, სივრცედ შეიძლება დავყოთ. ეს არის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის სივრცე, სადაც დარღვევა არის, მაგრამ მისი ხასიათიდან გამომდინარე, ანუ ჯარიმით და სხვა სახის პასუხისმგებლობით, გაფრთხილებით და ასე შემდეგ შეიძლება შემოიფარგლოს და არის უფრო თუ როდესაც ხდება უკვე უფრო მაღალი დონით ხელყოფა პირის უფლებების, აქ უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი დგება. ინსპექტორის აპარატი რეაგირებს ადმინისტრაციული სამართალდარღვევების ჭრილში. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ამ ფარგლებში ჩვენ წავაწყდეთ კონკრეტულ რაღაც დანაშაულის შემადგენელ ნიშნებს. ამ შემთხვევაში ჩვენი ვალდებულება არის კანონის მიერ, რომ დაუყოვნებლივ ვაცნობოთ სამართალდამცავ ორგანოებს და გულწრფელად გეტყვით, საბედნიეროდ განსაკუთრებით აი კერძო სექტორის ჭრილში შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი აი 4 წლიანი საქმიანობის მანძილზე ამგვარი შემთხვევების რაღაც განსაკუთრებული სიხშირე და რაღაც სიმწვავე საბედნიეროდ არ ყოფილა. მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. პერსონალ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი სტუმრობდა საქმიან დილაში. ჩვენ პრინციპში დავასრულეთ ამით ნიკოლოზ ბრეგვაძესთან საუბარი და უნდა დაგემშვიდობოთ კიდეც რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი დაიწყება. საქმის კურსში იქნებთ, რა თქმა უნდა, 3 საათზე TV1-ის მაყურებელი ყველა მიმდინარე ბიზნეს და სხვა საინტერესო მიმართულებით და დაგემშვიდობებით ხვალამდე დილის 8 საათზე შევხვდებით ისევ ერთმანეთს. Thank you.